მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, საქართველოს ტალღის ეთერშია გადაცემა იურისტის საათი, რომელსაც მე თენგო ომანიძე გაუძღვები. დღევანდელ ეთერში ჩვენი სტუმარი იქნება ლევან ჭანგველაძის მკვლელობის სისხლის სამართლის საქმეში ადვოკატი გიორგი და დავით მიქაძეების უფლებადამცველი შორენა ნიკაბაძე. მოგესალმებით შორენა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით თენგო. საინტერესო ეთერი გველოდება წინ, ვინაიდან თქვენ ხართ საქმეში უშუალოდ ჩართული იურისტი, რომელიც იცნობს საქმის ყველა დეტალს აბსოლუტურად და შესაბამისად გვექნება შესაძლებლობა, რომ მოვისმინოთ ალბათ რაც აქამდე მოგვისმენია ყველაზე უფრო კვალიფიციური პოზიცია, ვინაიდან უშუალოდ მონაწილე ხართ იმ პროცესების, რასაც უყურებთ და რაც სხვათა შორის ჩვენი Facebook სოციალური პლატფორმის გამოყენებით ძალიან აქტიურად შუქდება. უკვე 4 სასამართლოს ხდომა, რაც მიმდინარეობს მოწმეთა დაკითხვები და ჩვენ მე მინდა რომ განსაკუთრებული ყურადღება დღევანდელ ამ ეთერში დავუთმო სწორედ ამ ნაწილს, მაგრამ ალბათ მაყურებლისთვის საინტერესო უნდა იყოს არა მხოლოდ სასამართლო პროცესი, არამედ მანამდე პერიოდის შეფასებაც თქვენი მხრიდან, ვინაიდან აი ესეთი შეფასება დეტალური დაცვის მხარის პოზიცია ჩვენ არ მოგვისმენია აქ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ თენგო, მინდა მადლობით დავიწყო და გითხრათ დიდი მადლობა ზოგადად საკითხით დაინტერესებისთვის. მანამ სანამ დეტალურად დავიწყებდეთ და გესაუბრებოდეთ საქმეში არსებულ ფაქტობრივ გარემოებებზე, პირველ რიგში მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩემი პერსონალური პოზიცია დავაფიქსირო ერთ საკითხთან დაკავშირებით. ზოგადად მე როგორც იურისტს, როგორც ადვოკატს მიმაჩნია, რომ სისხლის სამართლის საქმის დეტალებზე, მტკიცებულებებზე, მოწმეებზე სასაუბრო ადგილი არის სასამართლო და სხდომის დარბაზი, სადაც მხარეებს გვაქვს შესაძლებლობა, რომ ჩვენი მტკიცებულებები წარმოვადგინოთ, მოისმინოს პოზიციები მოსამართლემ და მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილება. მაგრამ ამ სისხლის სამართლის საქმეზე იმის გათვალისწინებით და პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ უკვე თვეებია 2025 წლის გაზაფხულიდან მოყოლებული მიმდინარეობს აშკარა და ორკესტრირებული საინფორმაციო კამპანია, რომ უდანაშაულობის პრეზუმპციის დარღვევის ხარჯზე, მათ შორის ჩემი დაცვის ქვეშ მყოფების მიმართ შეიქმნას ნეგატიური საზოგადოებრივი აზრი, მიზანშეწონილად ჩავთვალე, რომ თქვენი ეთერის საშუალებით მართლა დეტალურად, მართლა რეალურად და მართლა ობიექტურად გავიაროთ და თქვენს მსმენელს მოვუყვეთ, რა არის ამ საქმეში წარმოდგენილი გიორგი მიქაძის და დავით მიქაძის წინააღმდეგ როგორც მტკიცებულება. მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ საქმესთან დაკავშირებულ საკითხებს. თქვენის ნებართვით მე ქრონოლოგიურად მივყვები, იმიტომ რომ აი თავიდან გამოძიების ეტაპიდანვე რომ დავიწყო. კი, ასე ვაპირებ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ეს მნიშვნელოვანია. მინდა საზოგადოებამ კარგად დაინახოს ზოგადად თავიდან რა ხდებოდა ამ საქმეზე და როგორ მოვედით იქამდე, რომ დღეს სასამართლოში ეს პროცესები მიმდინარეობს, ხო? ყველაფერი დაიწყო 2025 წლის 14 მარტს მოგეხსენებათ ღამით, როდესაც მოსკოვიდან საქართველოში პანაშვიდზე, მეგობრის პანაშვიდზე ჩამოსული ლევან ჭანგველაძე თბილისში ჭავჭავაძის გამზირზე უამრავი ადამიანის თვალწინ მოკლეს ცეცხლსასროლი იარაღიდან რამდენიმე გასროლით. აქვე შეუძლებელია არ აღვნიშნო და არ დავაფიქსირო, რომ ეს არის რეალურად ტრაგედია, ძალიან დიდი ტრაგედია, როდესაც საქართველოს მოქალაქეს შუაგულ დედაქალაქში კლავენ, მაგრამ ამის გარდა კიდევ შეიძლება არსებობდეს დამატებითი ასევე ტრაგედიები და სენსიტიური ამბები, რაც დაკავშირებულია ვთქვათ უდანაშაულო პირების მსჯავრდებასთან და აქედან გამომდინარე ეს საკითხებიც არ შეიძლება დაგვრჩეს მხედველობის მიღმა. ნახეთ 14 მარტს, როდესაც ლევან ჭანგველაძე მოკლეს, დაიწყო ბუნებრივია გამოძიება მკვლელობის მუხლით და ინტენსიური საგამოძიებო მოქმედებები დაედგინათ ვინ შესაძლოა ყოფილიყო მკვლელი, იმიტომ რომ შემთხვევის ადგილას მკვლელი დაკავებული ვერ იქნა. მკვლელობაში ბრალდებული სახით 3 დღის თავზე დაკავდა გელა უძილაური და ამის მერე უკვე მიმდინარეობდა საგამოძიებო მოქმედებები იმისათვის, რომ უშუალოდ მკვლელობის ამსრულებელზე ყოფილიყო მოპოვებული მტკიცებულებები. ნახეთ, პირველი 3 თვე, მოდი ასე გავყოთ ეტაპობრივად. პირველი 3 თვე, ანუ მარტის თვე, აპრილი და მაისი გამოძიებისთვის იყო კრიტიკულად მნიშვნელოვანი პერიოდი, რომ შეგროვებულიყო მტკიცებულებები. ოღონდ პოლიცია მარტო მკვლელობის ამსრულებელთან მიმართებით არ უნდა დაკავებულიყო და გეტყვით რატომ.
ის რომ შესაძლებელია დანაშაული ყოფილიყო ჩადენილი შეკვეთით მათ შორის გამოძიებისთვის თავიდანვე ძალიან მალევე გამოძიების დაწყებიდან იყო საეჭვო ასე ვთქვათ. ნახეთ, მე არ ვეხები იმ ნაწილს, რომ გელაუძილაურს მიცემული აქვს სასამართლოში ჩვენება და იქ თქვა, რომ მან პირადი მოტივით ჩაიდინა ეს დანაშაული, მაგრამ ეს ჩვენება მან მისცა 2025 წლის ოქტომბრის თვეში, როდესაც სასამართლოში ბოლო ეტაპზე დაიკითხა. მაგრამ აქამდე ჩვენ ხო მარტის თვის მდგომარეობით ვსაუბრობთ. მარტის თვეში გამოძიებისთვის საეჭვო იყო, რომ ეს დანაშაული შეიძლება ჩადენილი ყოფილიყო შეკვეთით. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ამის შესახებ ინფორმაცია ყველაზე გვიან 26 მარტს საქმეში იდო, როდესაც დაზარალებულის უფლება-მონაცვლე ქალბატონი ეკატერინე ჯანგველაძე გამოიკითხა გამოძიების მიერ და მან თქვა, რომ არ ჰქონდა ინფორმაცია, სავარაუდოდ გელაუძილაური და ლევან ჯანგველაძე ერთმანეთს არ იცნობდნენ. შესაბამისად, ამ ჩვენებაშივე გამოთქვა ეჭვი, რომ მისი ძმა მოკლული შეიძლება ყოფილიყო სხვა პირთა შეკვეთით. ანუ საწყის წერტილად რომ ავიღოთ ყველაზე გვიან 26 მარტიდან გამოძიებას აქტიურად უნდა ემუშავა. თუ მანამდე თვითონ არ დაუშვა ამგვარი ვარაუდი და აი ვერ მიხვდა რასთან შეიძლება გქონოდათ საქმე, მინიმუმ 26 მარტიდან ეს უნდა. პერსონალურად მე ამის ნაკლებად მჯერა, იმიტომ რომ მგონია რომ პოლიციას ამაზე ეჭვი ექნებოდა, მაგრამ მოდი რადგან მე დასაწყისში შეგპირდით, რომ დღეს ვისაუბრებ მხოლოდ ფაქტებზე და ვეცდები რომ ფასებებისგან ეს ნაწილი დავცალო საერთოდ. მოდი ავიღოთ 26 მარტის საწყის წერტილად, ხო? 26 მარტიდან მთელი აპრილისა და მაისის თვე იყო მნიშვნელოვანი პერიოდი მტკიცებულებების შესაგროვებლად ლევან ჯანგველაძის მკვლელობის შეკვეთის ნაწილს გულისხმობ ამ შემთხვევაში, ხო? ეხლა მე გეტყვით, რა შეიძლებოდა გაკეთებულიყო ამ პერიოდში და რა არ გაკეთდა გამოძიების მიერ და აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას რატომ ვაპელირებ მე ვთქვათ პროცესებზეც ამაზე და ეხლა თქვენც ამას რატო გიყვებით და თქვენც მსმენელსაც ხო? როდესაც მივალ იმ ეტაპამდე, სადაც მოყვები, რომ უბრალოდ მტკიცებულებები არ არსებობს საქმეში გიორგი მიქაძის წინააღმდეგ და დავით მიქაძის წინააღმდეგ, ამაზე როდესაც ვსაუბრობ, თან პარალელურად მინდა საზოგადოებასაც და სასამართლოსაც ვაჩვენო, რომ დღეს ბოდიშს ამ გამოთქმაზე და ამ მკითხაობის რეჟიმში რიგ საკითხებზე აღარ ვიქნებოდით, თავის დროზე ეს რაღაცეები რო გამოკვლეულიყო. ახლა რას გულისხმობ მაგალითად, ხო? მაგალითად, ვიცით რომ ლევან ჯანგველაძე 14 მარტს მოკლეს, მაგრამ საქართველოში ჩამოვიდა ამ დღეს ჩამოვიდა საქართველოში, ხო, მოკლეს საღამოს, მაგრამ ჩამოვიდა ნაშუა დღეს. ფრენა განხორციელდა მოსკოვიდან თბილისის მიმართულებით, ხო? თბილისის საერთაშორისო აეროპორტის კამერები გამოძიებას არ გამოუთხოვია. ნახეთ, ეჭვი მუდმივად იარსებებს იმის შესახებ, რომ თბილისის აეროპორტში შესაძლოა მას ვინმე უთვალთვალებდა. გარდა ამისა, ვიცით, რომ აეროპორტიდან სახლში მისვლის შემდეგ ლევან ჯანგველაძემ გაუარა მის მეგობარს სასტუმრო ამბასადორში კახაბერ ძანძავას, ხო? სასტუმრო ამბასადორის კამერებს გამოძიებამ მიაკითხა ისეთ დროს, რომ პასუხი ადმინისტრაციამ დააბრუნა, რომ კამერები უკვე განადგურებული იყო და წაშლილი იმის გამო, რომ რაღაც პერიოდის იქეთ უბრალოდ აღარ ინახება და ვადა გაუვიდა, ხო? როდესაც ვსაუბრობთ, რომ ვიღაცამ ამსრულებელს მკვლელობის ცალსახად მიაწოდა ინფორმაცია და ამაზე ორი აზრი არ არსებობს, მიაწოდა ინფორმაცია, სად აპირებდა წასვლას, როდის აპირებდა გამოგზავრებას გარდაცვლილი საქართველოში, ხო? როდესაც ამ საკითხებზე ვსაუბრობთ, ამ დროს ხომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიპოვოთ ის პირი, ვისაც ჰქონდა ამაზე ინფორმაცია და ვინც ეს ინფორმაცია გასცა, ხო? ხა საქმის მასალები გვეუბნება, რომ ასეთი ინფორმაცია ჰქონდა ჩვენ რაც ვიცით, ორ ადამიანს. ხა თავად ლევან ჯანგველაძემ სხვასაც თუ გაანდო ეს მისი გეგმები, ამ შესახებ ინფორმაცია არ გვაქვს. ასეთი პირები იყვნენ მაგალითად კახაბერ ძანძავა და უფრო ადრე ამის შესახებ უთხრა მისი დაცვის წევრს გია ჩატუნელს. ნახეთ, არავის მიმართ მე რამე კითხვები დანაშაულში მონაწილეობასთან დაკავშირებით არ მაქვს და არც არის ეს ჩემი პრეროგატივა. უბრალოდ მე კითხვები მაქვს იმაზე, რატომ არ უნდა დაინტერესებულიყო გამოძიება ლევან ჯანგველაძის უახლოესი გარემოცვით, რომ რომელიმე მათგანისგან, იმიტომ რომ ნახეთ, მე ვერ მეცოდინებოდა, ხო, ეს ადამიანი სად მიდიოდა და რას აპირებდა. ჩვენ საუბრობთ, რომ უბრალოდ გამოძიებას, ობიექტურ გამოძიებას წესით უნდა გამოერიცხა ყველა ეჭვი, რაც შეიძლება ობიექტურად გაჩნდეს. აბსოლუტურად გეთანხმებით, აქ ეჭვების გამორიცხვაზეა საუბარი ნამდვილად და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს იცით რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ დღემდე 8 თვის თავზეც არ გვაქვს კითხვებზე პასუხები და ანუ იქნებ
ეს კითხვები აღარც დასმულიყო, რომ რაღაცები თავის დროზე მომხდარიყო. მაგალითისთვის, ხო? კახაბერ ძანძავას მობილური ტელეფონი გამოძიებამ ამოიღო 2025 წლის ივლისში. ანუ დაახლოებით 4 თვის მერე. გია ჩადუნელის მობილური ტელეფონი გამოძიებამ ამოიღო 1 თვის შემდეგ. რაცია რომელიც საქმეში წესით მნიშვნელოვანი მტკიცებულება უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ საქმის გარემოებები ცხადყოფს, რომ ლევან ჯანგველაძემ დაცვის წევრს დაუბარა, რომ ყოფილიყო მანქანაში და პანაშვიდის დატოვების შემდგომ ის რაციით დაუკავშირდებოდა მას. ნახეთ, ერთი რაცია ამოღებულია გარდაცვლილისგან, შემთხვევის ადგილისგან, მაგრამ მეორე რაცია შემთხვევის ადგილზე არ იყო. ეს მეორე რაცია გამოძიებამ ამოიღო თვესა და რაღაც დღეების შემდეგ, ხო? ნახეთ, ეს ყველაფერი მობილური ტელეფონები, რაციაში არსებული ინფორმაცია, კომპიუტერული მონაცემია, კომპიუტერული მტკიცებულება არის, რაც ნიშნავს იმას, რომ მისი განადგურება ზოგადად თუ კი იქ რაიმე იყო მნიშვნელოვანი, კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ამაზე ხაზგასმით ვსაუბრობ, მაგრამ თავს ვერაფერზე ვერ დავდო. თუ იქ რამე მნიშვნელოვანი იყო, ბუნებრივია ამის განადგურების შესაძლებლობა შეიძლებოდა წუთებში და ეხლა აღარ ვსაუბრობთ, რომ თვეები უკვე ძალიან დიდი დროა. ჩატარებას დაუყოვნებლივ ექნებოდა ეფექტი. ექნებოდა ეფექტი ნამდვილად. გარდა ამისა, პანაშვიდზე დაახლოებით იმყოფებოდა 10 ადამიანი, ხო? არ ვიცით რეალურად ამ ადამიანების ვინაობა. ნახეთ, ერთი ვიცით, რომ იყო გარდაცვლილის მეუღლე, სავარაუდოდ ასევე იქ იყვნენ მისი შვილებიც, მაგრამ ეს რაოდენობა 10 კაცს ვერ ქმნის, ხო? იქნებიქაც იყო ვინმე, ვისაც ჰქონდა ინფორმაცია და ვინმეს აწვდიდა, რომ მაგალითად აეხა ტოვებს ლევან ჯანგველაძე პანაშვიდს და ჩადის ჭავჭავაძის გამზირზე. ხო ხტებით? ანუ ბევრი კითხვა დარჩა პასუხგაუცემელი ამ ნაწილიდან. მერე უკვე, როდესაც აპრილისა და მაისის თვეში ფაქტობრივად ეს შანსი გამოძიებამ ხელიდან გაუშვა, მერე უკვე გადაერთვნენ მეორე ნაწილზე და ესე ნაწილებად გავყოთ და მივალთ არსებით განხილვებამდეც. ნახეთ, მერე რა ხდება. ხა რა ხდება უკვე ივნისის თვიდან. ანუ პირველი კრიტიკული 3 თვე მტკიცებულებები ამ ნაწილში არ შეგროვებულა და აუცილებლად ესეც მინდა გითხრათ, რაღაცა ნიშნები, რომ ამ მიმართულებით გამოძიება აპირებდა წასვლას, თავიდან სხვათა შორის იყო, იმიტომ რომ მაგალითად საქმეში დევს იმ რეისის მგზავრებზე ინფორმაცია, ვინც ლევან ჯანგველაძის რეისით იმგზავრა მოსკოვიდან თბილისამდე. მაგრამ აქ არის გაჩერებული ეს საქმე, ამის შემდგომ კვლევა ეს მოწმეები თავიდან პირველი 3 თვის განმავლობაში ეს ნიშნები რომ თითქოს დაინტერესება იყო რომ ვთქვათ შესაძლო შემკვეთი გამოვლენილიყო და სიღრმეებში წასულიყო გამოძიება ნიშნები არის, მაგრამ მე ეს აღარ გაგრძელებულა. ერთი მოწმეც კი ამ რეისის მგზავრებიდან გამოკითხული არ არის და ვთქვათ ხომ არ იყო ამ რეისზე ისეთი ვინმე, ვისაც ასევე ინფორმაციის გაცემა შეეძლო, ესეც ხო შეიძლება შეგვექმნა შთაბეჭდილება, რომ თავიდან ამ შემთხვევაში ანუ არა კვალიფიკაციასთან კი არა გვაქვს პრობლემა. უბრალოდ თავიდან დაიწყო მუშაობა, შეიძლება სწორი მიმართულებით ამის ნიშნები ჩანს, თუმცა შემდეგ რაღაც სხვა ბერკეტების გამო მოხდა შეჩერება. ნახეთ, თენგო მესმის თქვენი კითხვის არსი, თუმცა მე მაინც ასე ვიტყოდი, რომ აქ ვარ მე იმისთვის, რომ გავაკეთო სამართლებრივი შეფასება. სამართლებრივი შეფასებას ეს ბუნებრივია ეს ნაწილი ცდება და ამასთან დაკავშირებით მე უბრალოდ აქ თუ რამეს ვიტყვი, უნდა ჩემი ეჭვი ვთქვა და ვთვლი, რომ ეს სწორი არ იქნება. საზოგადოებამ და თქვენმა მსმენელმა ვთქვათ თავისთვის ამ შეკითხვას შეიძლება უპასუხოს, იმიტომ რომ ვინც თვალს ადევნებს და დაინტერესებულია ამ საქმით, რაღაც კითხვის ნიშნები შეიძლება ამ ნაწილშიც ჩდებოდეს, თუმცა სამართლებრივი ნაწილს მივყვები, როგორც დასაწყისში შეგვირდით და სამართლებრივი ნაწილი ეს გახლავთ, რაც გითხარით. ნუ აქ გაჩერდა გამოძიება და ამის იქით აღარ წასულა. ეხა ნახეთ, დაგვიანებით შეტარებულ საგამოძიებო მოქმედებებზე ესეც მინდა ვთქვა, რასაკვირველია ვსაუბრობთ ასევე სხდომის დარბაზშიც, სასამართლოშიც, სადაც ბრალდების მხარის პოზიცია არის ხოლმე, რომ თითქოს იცით როგორი, თითქოს რა გაფუჭდა. ნახეთ, მაგალითად რაღაცა შემავალ-გამავალი ზარები, რომ თვეების მერე არის გამოთხოვილი, ამით რა გაფუჭდა, იქ ხო ინფორმაცია ვერ წაიშლებოდა. გაფუჭდაზე და არ გაფუჭდაზე არ არის. აქ ლაპარაკი არის, რომ შანსია გაშვებული,
რეალურად დანაშაულის ჩამდენი პირები მიცემულიყვნენ სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში და ამის პარალელურად ხელში გვაქვს უკვე 5 თვის განმავლობაში გიორგი მიქაძის უკანონო პატიმრობა, მე არ მომერიდება ამის პირდაპირ თქმის და უკანონო ძებნის დადგენილება დავით მიქაძის მიმართ. ეს არის პრობლემა. ნახეთ, არაფერი არ განადგურდა რაღაც ნაწილში, კამერებზე არ ვსაუბრობ, თქვა რაღაც ნაწილში, მაგრამ კითხვა მაინც ჩნდება, ანუ თავის დროზე. თავის დროზე რო ყოფილიყო ეს ინფორმაცია იქნება სხვა მიმართულებით მიდიოდა, ხო, გამოძიება ეს არის. კი ბატონო. მოდი ახლა გადავიდეთ თქვენს ნებართვით და გავაგრძელოთ რა ხდება ივნისიდან. ესე იგი, ამ თვეების განმავლობაში ივნისის თვემდე არავინ არც ერთი ფურცელი საქმის მასალებიდან არ იძლევა ინფორმაციას, რაიმე ტიპის ინფორმაციას და არ ახსენებს სახელებს და გვარებს, როგორც არის გიორგი მიქაძე ან დავით მიქაძე. ივნისის თვის დასაწყისში Facebook-ზე ჩნდება ანონიმური მომხმარებლის Facebook პოსტი რამდენიმე, სადაც გვარი მიქაძეები ასე ზოგადად უკვე მოხსენიებულია. ჯერ ერთი სარწმუნოების თვალსაზრისით პრობლემური გახლავთ როგორც მტკიცებულება ისიც რომ აშკარად ყალბი აკაუნთი, ანუ ყოველ შემთხვევაში არანამდვილი, იმიტომ რომ არაიდენტიფიცირებადი მათ შორის, იმიტომ რომ არ აქვს ფოტოსურათები, არ ყავს მეგობრები, მოკლედ მარტივია ამის ცნობა, ხომ? და როგორ აღმოჩნდა ასე უმეგობრო იუზერის Facebook პოსტი, რომელიც ეხლაც რომ მოძებნოთ ეს ჯონათან ჯონ იუზერი ამ სახელით, არ ამოგიგდებთ, ანუ ესე მარტივად ამას ვერ მოძებნით, თუ კონკრეტული ვებსაიტის მისამართი არ შეიყვანეთ, ხო? როგორ აღმოჩნდა ეს გამოძიების ხელში, არ ვიცი, ალბათ გვეტყვის გამომძიებელი რომ სკროლავდა და ისე შეხვდა, იმიტომ რომ ქონდა ამის პრეცედენტი უკვე ერთხელ პროცესზე, არ ვიცი, მაგრამ ეს Facebook პოსტი დამაგრებულია საქმეში როგორც მტკიცებულება. თუმცა ვინ დგას ამ Facebook პოსტის უკან, ამ სიღრმეებში გამოძიება ფორმალურად წასულია, იმიტომ რომ განჩინება აღებულია Facebook-იდან ინფორმაციის გამოთხოვაზე, თუმცა აგერ უკვე რამდენი თვის თავზე შესრულებული მასალები, რომელიც გამოძიებას დაუბრუნდა და იყო უცხოურ ენოვანი, ნათარგმნი საქმეში წარმოდგენილი არ არის. მე მტკიცების სახით ვერაფერს ვერ ვიტყვი, მინიშნებასავით გავაკეთებ ამაზე აქცენტს, რომ თუ კი გამოძიება ყურადღებით დაათვალიერებდა, ვინ იწონებდა ამ Facebook პოსტს და ვინ აზიარებდა საკუთარ გვერდებზე, დარწმუნებული ვარ, ამ Facebook პოსტის უკან ვინ იდგა, ამასაც კარგად მიხვდებოდა. ძირითადად ანუ აღიაზრის ფარგლებშიც არის ამისი შესაძლებელი იქნებოდა Facebook-იდან ოფიციალური ინფორმაციის გამოთხოვის პარალელურად. ბუნებრივია, მე არ ვამბობ, რომ ეჭვებით უნდა ჩანაცვლებულიყო რეალურად ფაქტები. ნახეთ, ახლა ამის შემდგომ ეს არის პირველი ხსენება, მაგრამ გამოძიება არის გაჩერებული ხსენების ფარგლებში მიქაძეებთან მიმართებით და აგვისტოს თვის დასაწყისში, კერძოდ 5 აგვისტოს საქმეში იდება პოლიციის თანამშრომლის რომიკო გოგიაშვილის დაახლოებით გვერდნახევრიანი პატაკი. რომიკო გოგიაშვილი გახლავთ პოლიციის შუარგოლის თანამშრომელი, მენეჯერი, ასე ვთქვათ, ანუ რიგით თანამშრომელის არ გახლავთ, რომელიც ყვება, რომ მას ოპერატიულმა წყარომ მიაწოდა ბევრი ტიპის ინფორმაცია არის რეალურად. ეს პატაკი შეიცავს ინფორმაციას გარკვეული მტკიცებულების შესახებ, ინფორმაციას შეიცავს ასევე რა შეიძლებოდა ყოფილიყო დანაშაულის ჩადენის მოტივი მათ შორის. მოკლედ ვრცელი პატაკია. ეხლა თქვენი ეთერით მინდა ვისარგებლო და შევეხო ზოგადად პატაკის როგორც მტკიცებულების წონას და მნიშვნელობას, ხო? ამ შემთხვევაში საუბარი არის კონფიდენტებზე, ხო, რომ მას მიაწოდა კონფიდენტმა ინფორმაცია. ესე იგი, პატაკი როგორც მოცემულობა, უბრალოდ იურისტებისთვის შეიძლება ძალიან ისე იყოს, ორჯერ ორი, მაგრამ ჩვენ დარწმუნებული ვყავს ვარ, რომ ყავს მსმენელი და მაყურებელი, ვინც ეს საკითხები შეიძლება ასე კარგად არიცოდეს. ეს საკითხები არის, მოდი აი აქ ამ ნაწილშიც დავაზუსტოთ, რომ იმიტომ არის მნიშვნელოვანი ასე დეტალების, აი სამართლებრივი მხარის ახსნა, მაგალითად აი რა მტკიცებითი ძალა აქვს ასეთი ტიპის მტკიცებულებებს, რომ აი შემდეგ, როდესაც რითიც თქვენ დაიწყეთ საუბარი, რომ მედია კამპანია მიმდინარეობს, ხო? ასეთი ტიპის ეს საქმეც არ არის, რა თქმა უნდა, გამონაკლისი ამ ხრივ და დღეს არ არის ჩვენი საუბრის თემა, მაგრამ ზოგადად ალბათ მნიშვნელოვანია შეფასდეს მედიის როლი მართლმსაჯულებაში, რა ფორმითაც ის მონაწილეობს ხოლმე ბოლო პერიოდში ამ მართლმსაჯულების პროცესში და რამდენად ჯანსაღი არის შემდეგ უკვე ეს გავლენები, მისი გავლენები. აი ეს ნაწილი, რაც დაკავშირებულია კონფიდენტთან, არის ხოლმე სწორედ ის PR ხრიკი, ასე ვთქვათ, რასაც ხშირად იყენებს ხოლმე არაკეთილსინდისიერი მხარე და
მე ხა პირადად არავის არაკეთილ სინდისიერებაზე არ მაქვს საუბარი, რა თქმა უნდა, მაგრამ აი რომ გადავხედოთ მედიაშიც რომ ეს თემა განიხილება ხოლმე, ამას წარმოაჩენს მაგალითად ბრალდების მხარე, რომ აი ჩვენ ესეთი მტკიცებულება გვაქვს, აქ დევს პატაკი დევს, სადაც ეს ინფორმაცია და ვინც არ არის დაუშვათ სამართლებრივ მხარესთან, ვისაც არ აქვს დიდი შეხება, მისთვის ეს არის რომ აი თითქოს რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი შეეხება ხოლმე საკითხი. აი რომ ავხსნათ რა მტკიცებითი ძალა აქვს ამას უშუალოდ საქმეში, სისხლის სამართლის პროცესის დროს. ავხსნათ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ საქმეში ზოგადად გიორგი და დავით მიქაძეებთან მიმართებით არ ვამბობ, ზოგადად ბევრი პატაკი არის მოთავსებული, უბრალოდ მოდი ჯერ გავიაროთ რა არის ეს პატაკი, ხო? ეს არის ანონიმური წყაროსგან, კონფიდენტისგან, პოლიციის თანამშრომლის მიერ მიღებული ინფორმაცია. უბრალოდ აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ პოლიციის თანამშრომელი არ გასცემს მისი წყაროს ვინაობას. რაც თავის მხრივ ნიშნავს იმას, რომ სასამართლოში მტკიცებულებად პირველ წყაროს, ანუ ინფორმაციის მომტანის გამოკითხვა, გამოძიებაში ან სასამართლოში დაკითხვა ფიზიკურად ვერ მოხერხდება. და ნახეთ რა გამოდის ის, რომ ჩვენ იძულებული ვხდებით დავეყრდნოთ და მტკიცებულებითი ძალა მივცეთ ინფორმაციას, რომლის შედავების შესაძლებლობა პირველ წყაროსთან დაცვის მხარეს მაგალითად არ ქონია, ხო? ამიტომ თავისი მნიშვნელობით კონფიდენტის მიერ მოწოდებული ინფორმაცია და ზოგადად პატაკში გადმოცემული ამბები არ არის მაღალი მტკიცებულებითი მნიშვნელობის და მხოლოდ ის ვერაფრით ვერ დაედება საფუძვლად გამამტყუნებელ განაჩენს, თუ პარალელურად სხვა მტკიცებულებით მისი გამყარება ვერ მოხდა, ხო? ამიტომ რო დაუბრუნდეთ ამ რომიკო გოგიაშვილის პატაკს, რაც ამ პატაკშია გადმოცემული, გამოძიებას 5 აგვისტოს შემდგომ უნდა გაემყარებინა. ან უნდა გამორიცხულიყო ეს ვერსიები. ხო, ყოველ შემთხვევაში უნდა ემუშავა. ნახეთ, ამ პატაკში მოკლედ უკვე პირდაპირ არის გაჟღერებული, რომ ბიზნეს ინტერესებთან დაკავშირებული დავა შესაძლოა ჰქონოდა ოთარ ფარცხალაძეს და მის ნათელმირონს, დავით მიქაძეს და ვთქვათ გიორგი მიქაძეს, მაგრამ აქ უცნაური ამ პატაკში იცით რა არის? არეული არის მოტივები, ანუ ბევრი მოტივი არის ერთად შემოტანილი. ერთი მხრივ რომ ბიზნეს ინტერესებთან დაკავშირებულ დავაზეა საუბარი, მეორე მხრივ საუბარია იმაზე, რომ თითქოს ზედ ხასანის მკვლელობასთან იყო დაკავშირებული რაღაც შურისძიება და მისმა შვილიშვილმა შურისძიება გადაწყვიტა და 5 მილიონზე არის საუბარი თითქოს ამ პატაკში, ოღონდ მერე თვეების განმავლობაში ეს 5 მილიონი მეტჯერ აღარსად არის ხსენებული, იმიტომ რომ ობიექტურად ვერ დადასტურდებოდა ეს გარემოება და უბრალოდ დილეტანტურადაც რო შევხედოთ, ამ დანაშაულთან კავშირში იმდენი ადამიანი მისცეს პასუხისგებაში, რამდენ ადამიანს უნდა გაეყო ეს 5 მილიონი, ესეც გაოცებას იწვევს პირადად ჩემში და მეორე მხრივ სასაცილოა, იმიტომ რომ ადამიანებს უცხოვრიათ, ხო, შეუქმნიათ, ამ შემთხვევაში ჩემი დაცვის ქვეშ მყოფებზე ვსაუბრობ და არც ერთი არ არის თავისი ბექგრაუნდით ის პიროვნება, რომ ამ 5 მილიონიდან რაღაც ნაწილზე თუნდაც რაღაცა გაწეულიყო რაღაცა, ну გამორიცხულია ეს პირდაპირ ვამბობ, ამას იცით რატო უსვავხას, რომ კითხვები მინდა თვითონ საზოგადოებაში გავაჩინო, რომ კრიტიკულად შეხედონ ამ ყველაფერს, ხო? ხა მე რა მოხდა? ამ პატაკში გადმოცემული ეს ინფორმაცია წესით უნდა რაღაცით გამყარებულიყო. ხო? ჯერ უნდა მოეპოვებინა პროკურატურას მტკიცებულებები, ანუ 5 აგვისტოს პატაკი დაიწერა, ამ პატაკში სწორი ეწერა თუ არა, რაღაცეებით გამყარებულიყო და თუ შეიქმნებოდა მტკიცების ის სტანდარტი, გულისხმობ დასაბუთებულ ვარაუდს, რომ გიორგი მიქაძეს ან დავით მიქაძეს შესაძლოა კავშირი ჰქონოდა ამ დანაშაულთან, მაშინ უნდა მიეცათ პასუხისგებაში, მაგრამ 5 აგვისტოდან ზუსტად 8 დღეში, 13 აგვისტოს წაუყენეს ბრალი გიორგი მიქაძეს და დავით მიქაძეს დაუსწრებლად. ანუ მარტივად რომ გითხრათ, ანუ საფუძველი ფორმალურადაც მათ შორის მხოლოდ ეს პატაკი გახდა. ეს პატაკი იყო, იმიტომ რომ ჯერ ერთი 8 დღეში განსაკუთრებული ვერც ვერაფრით ვერ გამყარდებოდა და რეალურადაც ვერ გამყარდა და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ კარგი პასუხისგებაში მიცეს, მაგრამ ამის მერე თვეებიც ვერაფერი ვერ მიემატა როგორც მტკიცებულება. უბრალოდ ჩემს შეფასებად რომ არ დარჩეს ეს ნათქვამი, მოდი მინდა რომ თვითონ მასალებს გავყვე, ხო? ანუ მარტივად შემიძლია ვუწოდო 8 დღეში
გამოძიებული საქმე გულისხმობ ორგანიზების ნაწილს ჩემი დაცვის ქვეშ მყოფების მიმართ. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ 8 დღეში რა შეიძლება გაკეთდეს ასეთი და ვთქვათ რაღაც საგამოძიებო მოქმედებებში გარკვეული ტექნიკური ხარვეზები, მათ შორის ვფიქრობ, რომ ამ სისწრაფის და რაღაცის მოსწრების ამბავი შეიძლება და ყოფილიყო. ხა მოდი მივადგეთ რა ბრალი წაუყენეს გიორგი მიქაძეს და ვთქვათ მის ძმას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, იმიტომ რომ ხშირად მათ შორის ჟურნალისტების მხრიდან ბევრჯერ მოვისმინე არევა კვალიფიკაციების და შეიძლება ეს არაიურისტებისთვის მარტივი და მსუბუქი თემა იყოს, მაგრამ ეს ასე არ არის, იმიტომ რომ მე მოვისმინე რომ შეკვეთას ედავებოდნენ თითქოს და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად ბრალდება წარდგენილი არის ლევან ჯანგველაძის განზრახ მკვლელობის ორგანიზებაში, ესე იგი რომ დააორგანიზეს ეს მკვლელობა და ამისთვის მათ ჰქონდათ ანგარების მოტივი და ეს მათ ვიღაც პირმა შეუკვეთა. ეს ვიღაც პირი ჯერ არც ერთ საქმეში, არც პირველ საქმეში, არც ამ მეორეში და არც მერე ჩვენს შემდეგ გამოყოფილ ოთარ ფარცხალაძის მიმართ საქმეში, ეს შემკვეთი პირი ვინ არის მოკლედ ჯერჯერობით არ ჩანს. მაგრამ ეხლა რას მინდა მივაქციო თქვენი ყურადღება. ბრალი როგორც ესეთი მოცემულობა, ეს არის მოსამართლის ინდივიდუალურ სამართლებრივი შეფასება პირის მიერ ჩადენილი ქმედების. ანუ მარტივად და ყოფით ენაზე რომ ვთქვათ, ბრალი ინდივიდუალურია. ეს იმას ნიშნავს, რომ შორენას სხვა ბრალი აქვს, შეიძლება ქონდეს, თენგოს სხვა ქონდეს. ანუ გულისხმობ, რომ გამოძიებამ და ბრალდების ხარეს ეს უნდა დაუდასტუროს. ერთი რომ გამიჯნოს, ანუ ნახეთ, შედავების დონეზე უნდა გამიჯნოს, რომ დავით მიქაძეს რას ედავება, გიორგი მიქაძეს რას ედავება და მე რა აქვს ამისთვის მტკიცებულება. ეხლა ნახეთ რა ხდება რეალურად საქმეში. ორივეს ბრალი რომ აიღოთ, ბრალდების დადგენილებას გულისხმობ და გაიაროთ პირველივე სიტყვიდან ბოლო სიტყვის ჩათვლით, ისინი ერთმანეთისგან არ განსხვავდება, მათ შორის პუნქტუაციურ ნიშნებშიც კი. ანუ წერტილსა და მძიმეში იდენტური არის ეს ბრალდების დადგენილებები. Copy-paste-ით არის გადაგანილი. კი ბატონო. ნახეთ, ძმებ გიორგი და დავით მიქაძეებს ბიზნესთან დაკავშირებული დავა ჰქონდათ ლევან ჯანგველაძე. ასე იწყება. და მე ყველგან ერთად არის, რომ ძმები გიორგი და დავით მიქაძეები. ნახეთ, რა გამოდის იცით, რომ კითხულობთ, რომ ორი ჩამოყალიბებული შუახნის მამაკაცი, ესე ხელი-ხელ ჩაკიდებულები, ყველგან ერთად მიდიოდნენ და მოდიოდნენ და ზუსტად ერთნაირად აკეთებდნენ ყველაფერს, ხო? მაგრამ განა არ შეეძლო პროკურატურას, რომ მაღალ კვალიფიციურად დაწერილიყო ეს ბრალდების დადგენილება. ანუ ამის უნარებში პრობლემა არავის არ აქვს, მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ როდესაც უდანაშაულო პირზე გიწევს ბრალდების დადგენილების დაწერა და მტკიცებულებები ვერ მოყვება ამ ნაწილში. რთულია, რომ ეს იყოს მაღალ კვალიფიციური, გულისხმობ, რომ იყოს ინდივიდუალურად გამიჯნული, ვის რას ედავები. გამიგეთ ხო, რაზე ვსაუბრობ. ეხლა რაც შეეხება ხო, და ამ ბრალდების დადგენილების ნაწილში ასევე აუცილებელია ვთქვათ, რომ ესე იგი პროკურატურას იმისთვის, რომ გამამტყუნებელი განაჩენი ჰქონდეს ამ საქმეზე, აუცილებელია და ჭირდება, რომ სასამართლოში ჰქონდეს მტკიცებულებები ერთი ორგანიზების ნაწილში, ანუ ბრალდებულებმა რომ დააორგანიზეს მკვლელობა, ამის მტკიცებულებითი სტანდარტი გვჭირდება ცალკე. აი კონკრეტულად რა უნდა დასტურდეს ამ შემთხვევაში? აი რა ითვლება ორგანიზების ნაწილი, რა ფარგლებში? ნახეთ, ამას ფარგლებს ვერავინ ვერ გაუკეთებს, იმიტომ რომ ყველა აი მაგალითად აუცილებლად უნდა დადასტურდეს, რომ მათ რაიმე ფორმით მიაწოდეს ინფორმაცია ვინმეს, ხო? მათ შორის და ეხა ამ საკითხსაც მივადგები. კი, უბრალოდ ზოგად ნაწილში შესავალში ამ საკითხის. ნახეთ, იცი რა მინდა რომ ვთქვა, რომ როდესაც ედავებიან ორგანიზებას მკვლელობის ანგარებითა და შეკვეთით. ეს ანგარება და შეკვეთა ესე მოყოლილი ამბავი არ არის, ხურდაში მოყოლილი. ნახეთ, ყველაფერს ჭირდება მტკიცებულება. ორგანიზებას ჭირდება თავისი მტკიცებულებათა ერთობლიობა, ერთი მტკიცებულება არა. ანგარებას ჭირდება ასევე თავისი მტკიცებულებათა ერთობლიობა და შეკვეთას ჭირდება თავისი მტკიცებულებათა ერთობლიობა. ანგარების ნაწილში ვალდებულია ბრალდების მხარე დაასაბუთოს მტკიცებულებებით, რომ
ეს მკვლელობა თუ დაორგანიზდა, პარალელურად ამაში ვინმე მატერიალური გამორჩენა ნახა. ეს არ არის მაინც და მაინც ფული, ეს შეიძლება იყოს რაღაც სხვა ეკონომიკური სარგებელი. კი ბატონო, ხო? ამიტომ ეს ზოგადად დისპოზიციაში რაღაცა რო ჩაჯდება ბრალდების დადგენილების, იმას მტკიცებულებებიც უნდა მოყვეს. ეხლა ნახეთ რა მტკიცებულებები უნდა იყოს და რა არის რეალურად აქ. ბრალდების დადგენილებებში მაგალითად ორივეში წერია ასეთი რამ, რომლის დასტურად 32 ტომია ეს საქმე, ერთი ფურცელი, სრული პასუხისგებლობით ვამბობ, ამ ნაწილში საქმეში წარმოდგენილი არ არის. ეხლა რას გულისხმობ? ნახეთ, მაგალითად, ბრალდების დადგენილებაში წერია, რომ დავით და გიორგი მიქაძეები სისტემატურად აწვდიდნენ ინფორმაციას გელა უძილაურს ლევან ჯანგველაძის გადაადგილების მარშრუტზე. ეს წერია ბრალდების დადგენილებაში. ამით პროკურატურა ცდილობს დაამტკიცოს, რომ ისინი ამას თუ აკეთებდნენ, ესე იგი აორგანიზებდნენ ამ მკვლელობას, ხო? ანუ ჯაჭვი მარტივია, ლოგიკურად. კი ბატონო. ეხლა რა არის აქ პრობლემა? პრობლემა არის ის, რომ იმისთვის, რომ მე ამ შემთხვევაში გიორგი მიქაძემ და დავით მიქაძემ გელა უძილაურს მივაწოდო რაიმე ინფორმაცია. თან არაერთჯერადად, არამედ სისტემატურად, რა თქმა უნდა. მე ჩემის მხრივ ეს ინფორმაცია უნდა მოვიპოვო, ხოლმე თანხმებით. საქმეში არ არსებობს ფურცელი, საიდანაც დასტურდება, რომ ან გიორგი მიქაძეს, ან დავით მიქაძეს თავის მხრივ ეს ინფორმაცია ჰქონდათ. და რომ ვამბობ, რომ პირველი სამი თვე ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, რომ დადგენილიყო, ვინ გასცა, ვინ მიაწოდა ინფორმაცია ამ სრულებელს გადაადგილების მარშრუტზე, ამას გულისხმობ, თორემ ვიტყოდი, რომ ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა, არ ჩაატარეს, ჩემთვის უკეთესია, ხო, დაცვის მხარისთვის. ესე არ არის. დღეს მე მედავებია ამ ინფორმაციის გაცემას. მაგრამ მედავებიან ისე, რომ მტკიცებულება არ აქვს წარმოდგენილი, თავად მე ეს ინფორმაცია საიდან მქონდა. შესაბამისად, ის რაც არ იყო ჩემ ხელში, ის რაც არ მქონდა მე, ბუნებრივია, მე ამ ინფორმაციას ვერ მივაწვდიდი სხვას. ამ შემთხვევაში საუბარი არის გელა უძილაურზე, ხო? ანუ რო შევაჯამოთ ეს ნაწილი, ერთის მხრივ მტკიცებულება არ არსებობს იმაზე, რომ თავად მე ეს ინფორმაცია მქონდა, ამ შემთხვევაში ძმები მიქაძეებს გულისხმობ და მეორეს მხრივ ასევე მნიშვნელოვანი არ არსებობს მტკიცებულება, რომ მე ეს ინფორმაცია გელა უძილაურს მივაწვდი. აბა რის საფუძველზე შედგა ბრალი? აი, თუ წესიერი, კეთილსინდისიერი გამოძიების პირობებში როგორ ხდება ხოლმე, ეს არის საინტერესო. ხა თქვენ როგორ წყვებით, იქნება შთაბეჭდილება, რომ თითქოს ჯერ იწერება აი ეს ბრალი და შემდეგ ხდება ამ ბრალში მითითებული გარემოებების მტკიცებულებებით გამყარება. ალბათ ნორმალური იქნება, ჩვენ გვესმოდეს და ყოველ შემთხვევაში მე ესე მესმის, რომ წესით უნდა იყოს, რომ პირიქით ჯერ მტკიცებულებები უნდა შეგროვდეს და მე ეს მტკიცებულებები რის საფუძველსაც გაძლევს, ის უნდა ჩაწერო ბრალში, ხო? ლოგიკური ხო ესე იქნებოდა. თუ კი უწერია ამ შემთხვევაში გამომძიებელს თუ პროკურორს, რომ სისტემატურად აწვდიდნენ ძმები მიქაძეები ინფორმაციას უძილაურს. რაღაცის საფუძველზე მას ეს ხო უნდა დაეწერა, აბა რა არის ის მაშინ, რის საფუძველზეც ასეთი ფორმულირება მოხდა ბრალში? მე ამის ადრესატი და პასუხისგამცემი ფიზიკურად ვერ ვიქნები, იმიტომ რომ თქვენთან ერთად ამ კითხვას უკვე 13 აგვისტოდან მოყოლებულია, საქმეც მაგაშია და ამაზე პასუხი არ მაქვს. სასამართლოში არსებითი განხილვები მიმდინარეობს და იქაც ჯერჯერობით ამის მტკიცებულება არაფერი გამოვლინდა და ვერც გამოვლინდება, იმიტომ რომ რაც გამოძიების დროს საქმის მასალებში არ დევს, ბუნებრივია სასამართლოში მერე წარმოდგენილი ვერ იქნება. თუმცა თუ მოусმენთ ხოლმე მაგალითად პროკურორის ინტერვიუებს, ის ხშირად ამბობს, რომ რასაც საუბრობს რა მტკიცებით ფორმაში, რასაც იტყვის, ყოველთვის ამბობს, რომ საქმის მასალებში დევს ამისი მტკიცებულება. ხო, შეიძლება კონკრეტიკას მას არ აძლევს უბრალოდ ახლა სატელევიზიო ფორმატი და რაიმე კონკრეტულს გულისხმობს ხოლმე. აი ეს გვაინტერესებს, რომ გასაგები არის საქმის მასალებში, ან მომავალში უნდა ველოდოთ თუ არა რაიმე ისეთი გარემოებების აღმოჩენას, გამოკვლევას, რომელიც აი ამ პოზიციას, რასაც თქვენ საუბრობთ, დაუპირისპირდება. ვერა, იმიტომ რომ პროცესუალურად შეუძლებელია საქმეში უცბად აღმოჩნდეს მტკიცებულება, რომელიც გამოძიების ეტაპზე მოპოვებული არ ყოფილა, ეს ერთი საკითხი და მეორე საკითხი, თუ საქმის მასალებში არ დევს, სასამართლოში როგორ შეიძლება მომავალში ის გამოჩნდეს. ანუ ეგ ამბავი გამორიცხულია და ამიტომ ვამბობ მე, რომ ეს ბრალდების დადგენილება აკეთებს დაშვებებს
რამდენიმე დაშვებას მათ შორის ეს რო სისტემატურად აწვდიდა ინფორმაციას მარტო ეს არ არის ახლა გავაგრძელებ და გეტყვით მაგაცაც რა ასეთი დაშვებებისგან არის ეს ბრალი შექმნილი რომელიც მე აღარაფრით აღარ დადასტურდა და ნახეთ ეს ბრალდების დადგენილება გამოტანილი არის 13 აგვისტოს ხო ჯერ ერთი 13 აგვისტომდე ამ ბრალდების დადგენილებაში რაც მოხდა იმის მტკიცებულებები მოპოვებული უნდა ყოფილიყო ანუ მარტივად როგორც თქვენ თქვით ჯერ მტკიცებულების მოპოვება ხდება და მერე ბრალდების დადგენილების წარდგენა მაგრამ მთელი პრობლემა აქ იმაშია კიდევ უფრო რომ მას მერეც ნახეთ 13 აგვისტოდან სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიება დასრულდა დეკემბრის თვეში 15-17 დეკემბერს ამ პერიოდამდე ვერც ვერაფერი ვერ მიემატა სამწუხარო და პრობლემური ვთქვათ გულისხმობ ობიექტურად რო შევაფასოთ ხო ვერაფერი ვერ იქნა მოპოვებული ეხლა ნომერი 2 დაშვება რაც ბრალდების დადგენილებაში წერია და ასევე აბსოლუტურად არაფრით არ არის გამყარებული ნახეთ ბიზნეს ინტერესებთან დაკავშირებული უთანხმოება ჰქონდათ ძმებ გიორგი და დავით მიქაძეებს ლევან ჯანგველაძესთან ამას რომ წერთ ბრალდების დადგენილებაში ამას ხომ ჭირდება მტკიცებულება ამაზე ვსაუბრობთ აქ ხო ასევე სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ ბრალდების მხარეს არც უცდია გამოეკვლია რა ბიზნესით იყო დაკავებული გიორგი მიქაძე დაკავებამდე ან დავით მიქაძე. ნახეთ, როდესაც საუბრობთ რომ მთელი ეს მოტივი ყოფილა ბიზნეს ინტერესებთან დაკავშირებული დავა, საქმეში ხომ უნდა იყოს მასალები, ერთი ბრალდებული რა ბიზნეს საქმიანობით იყო დაკავებული, მეორე ბრალდებული რა ბიზნეს საქმიანობით იყო დაკავებული, თავის მხრივ გარდაცვლილი ლევან ჯანგველაძე რა ბიზნეს საქმიანობით იყო დაკავებული და მერე ხომ არ იყო რამე კვეთა ამ ბიზნესებს შორის, ხო? გეუბნებით პატაკში რაც ჩაიწერა, იმის მერე რაიმე მოპოვებული არ არის. ჩვენ დაცვის მხარემ ვცადეთ ამ კუთხით მტკიცებულებების შექმნა, რაც აბსოლუტურად არ გვევალებოდა. პირდაპირ გეუბნებით, იმიტომ რომ ბრალდების მტკიცების ტვირთი არის პროკურატურაზე. ანუ ბრალდებული არ არის ვალდებული ამ მტკიცოს მისი უდანაშაულობა. პროკურატურა არის ვალდებული დაგვიმტკიცოს, რომ ვიყავით ამ დანაშაულში ჩართული და ამ პირობებში მე ვიყავი ჩართული მტკიცებულების მოპოვებაში, რომ გვეჩვენებინა, რომ ბიზნეს ინტერესები ვერ იქნებოდა რამე კვეთაში, იმიტომ რომ ბიზნეს საქმიანობა, რომლითაც დაკავებულები არიან ჩემი დაცვის ქვეშ მყოფები, არანაირ კვეთაში არ მოდის ლევან ჯანგველაძის, ვთქვათ, ბიზნეს ინტერესებთან. თან ამ ადამიანს საერთოდ საქართველოში ბიზნესი არ ქონია, ეს ზოგადად რაც ვიცით, თორე საქმეში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არაფერი არ არის ამაზე წარმოდგენილი, ხო? თავის მხრივ გიორგი მიქაძეს და დავით მიქაძეს რუსეთში ბიზნესთან კავშირი არ აქვთ და აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ვამბობ, ანუ დაშვების დონეა, რაც ვერ ცდება და ვერ უძლებს კრიტიკას პირდაპირ ვამბობ და მინიმალურ სტანდარტს დასაბუთებული ვარაუდისა ამ ნაწილში ვერ ვხვდებით საქმეში. შემდეგი ნაწილი, ვთქვათ, რაზეც მე თქვენთან მინდოდა მესაუბრა, ეს არის უკვე რა ხდება ბრალდების დადგენილების წარდგენის შემდგომ, ხო? გიორგი მიქაძე შეეფარდა პატიმრობა, დავით მიქაძე გასული იყო ქვეყნიდან, ოღონდ აქ მინდა ძალიან რომ ხაზი გაუსვა იმ საკითხს, რომ დავით მიქაძის მიმართ გამოტანილი ძებნის დადგენილება გახლავთ ასევე უკანონო, რატომ გეტყვით, იმიტომ რომ მის მიმართ გამოძიებისთვის თავის არიდების საფუძვლით შეფარდებული არის იქნა პატიმრობა და ეს პატიმრობა გახდა მერე პროცესუალურად ასია ძებნის დადგენილების გამოტანის საფუძველი. მაგრამ დავით მიქაძემ საქართველოს დატოვა 2025 წლის 6 ივნისს და მე ხო ქრონოლოგია მოგიყევით, რომ როდის გამოჩნდნენ, ვთქვათ, მიქაძეები ამ საქმეში, რომ კი ბატონო, რომიკო გოგიაშვილის ვთქვათ პატაკით, ხო? ამიტომ ის რომ დავით მიქაძე გამოძიებას დაემალა და ამიტომ დატოვა ქვეყნის საზღვარი, იმ მომენტში არც მიმდინარეობდა მის მიმართ მის მიმართ რაიმე მტკიცებულება საქმეში არ არსებობდა, შესაბამისად, ხა მას რამე ინფორმაცია, რომ შეიძლება და რაღაცა, ვთქვათ, ბრალი წაეყენებინათ და შემდეგ ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ რეალურადაც ეს მოხდა მერე 2 თვის მერე, იმიტომ რომ ივლისი და 13 აგვისტოს წაუყენეს მას ბრალდების დადგენილება. ამიტომ ამაზეც მინდოდა რომ პოზიცია გამომეხატა. ხა ამის შემდგომ გიორგი მიქაძე შეუფარდეს პატიმრობა და გამოძიებამ 3-ჯერ გააგრძელა გამოძიებისთვის განკუთვნილი ვადა. ხანდახან ეს ობიექტურად გამართლებულია, რომ გამოძიებაში ვადა გრძელდება და ამაში უცნაური არაფერი არ არის ხოლმე, როდესაც საქმე განსაკუთრებული კატეგორიისა მძიმე დანაშაულია და მტკიცებულებების შესაგროვებლად ეს ვადა აუცილებელია. მაგრამ
არც ერთი გაგრძელების დროს რაიმე ახალი მტკიცებულება საქმეში ჩადებული არ ყოფილა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როცა გაგრძელებაზე სასამართლოს მიმართავს თქვათ პროკურატურა, ხო, იქ ვალდებულია დაასაბუთოს. ეს უნდა მეკითხა, იქ უნდა მიუთითოს, რომ აი ველოდები დაუშვათ ამ და ამ მტკიცებულებას. ეს გვაქვს ჩასატარებელი. როგორც წესი, ამის საფუძვლად ამ მოთხოვნებში მითითებული იყო, რომ დანიშნულია ექსპერტიზები, ვთქვათ და არ არის პასუხები მიღებული. მაგრამ ამ ექსპერტიზებზე პასუხები ამ წუთშიც არ არის მიღებული, მაგრამ სასამართლოს ეტაპზე ვართ უკვე, ხო, ხვდებით რა ხდება და აქედან გამომდინარე მარტო ამის გამო ვადის გაგრძელება, რაც თავის მხრივ ბრალდებულს, თქვათ ამ შემთხვევაში გიორგი მიქაძეს, არ აძლევს შესაძლებლობას დროზე მოისმინოს სასამართლოს განაჩენი და ვთქვათ სრულად 9 თვე არ მოუწიოს პატიმრობაში ყოფნა, რაც მაქსიმალურია და ეს შანსი ამის გამო ბუნებრივია შემცირებულია. გარდა ამისა, ვთქვათ ვადის გაგრძელების ნაწილში მნიშვნელოვანია აღინიშნოს ისიც, რომ სცადა გამოძიებამ გარკვეული მტკიცებულებების მოპოვება, ვთქვათ წრე გააფართოვა, ხო? მაგალითად, დაცვის წევრებზე არის საგამოძიებო მოქმედებები ჩატარებული, ორივე ბრალდებულის დაცვის წევრებთან მიმართებით გამოკითხვები ჩატარდა, ვთქვათ, სახლიდან ნივთკიცებად რეგისტრირებული იარაღებია ამოღებული, რაც ოფიციალურად ჰქონდათ მათ გაფორმებული, არაფერი ხელშესახები, რაც დაკავშირებული იქნებოდა და მტკიცებულებად გამოდგებოდა ლევან ჯანგველაძის მკვლელობის ორგანიზებაზე, ანგარებაზე ან შეკვეთაზე, ასეთი მტკიცებულება მოპოვებული გამოძიება აცხადებს და ეს გახდა უკვე შემდეგ უკვე კიდე ახალი სისხლის სამართლის საფუძველი, ეს არის მოწმეები, რომლებიც გამოჩნდნენ რუსეთის ფედერაციის მოქალაქეებზე მაგ საუბარი, რომლებმაც მისცეს ჩვენება გამოძიებას. ეს ალბათ შეგვიძლია ჩავთვალოთ იმ გარემოებად, რაც აი უკვე ბოლო ეტაპზე დაემატა, მტკიცებულების სახით დაემატა საქმეს, ყოველ შემთხვევაში მედიაშიც ამას ჰქონდა გარკვეული რეზონანსი და ეს გახდა უკვე შემდეგ ახალი ბრალდებების საფუძველი ამ შემთხვევაში ოთარ ფარცხალაძის მიმართ. ამ მტკიცებულებებზე რა შეგვიძლია ვთქვათ? ხო, ნახეთ, ეხა ხო მე იმაზე ვსაუბრობდი, რომ სამჯერ ვადა გაგრძელდა, აქ რამე ახალი მტკიცებულება მოპოვებული ვერ იქნა და ბოლოს უკვე პროკურატურამ გადაწყვიტა, რომ ეს საქმე უკვე სასამართლოს გადასცეს ყოფით ენაზე, რომ ვთქვათ, რომ იქ არსებითი განხილვები დაიწყოს. ეს გადაცემა მოხდა, მოკლედ 25 დეკემბერს ჩატარდა წინა სასამართლოს ხდობა. ამის შემდგომ უკვე მას შემდეგ, რაც ეს ჩემი დაცვის ქვეშ მყოფების ბრალდების საქმე წავიდა უკვე სასამართლოში, მერე უკვე ახალი ძალებით, ასე ვთქვათ, გადაწყდა მტკიცებულების შექმნა და მოპოვება, მაგრამ მე აქ ვამბობ შექმნას განზრახ. იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად ხელოვნურად შექმნილი მტკიცებულება, არ მომერიდება ამის თქმა და მარტო ჩემს შეფასებად რომ არ დარჩეს მსმენელს. მოდი მე გეტყვით, რატომ ვფიქრობ, რომ ეს შექმნილი მტკიცებულება არის ხელოვნურად. ბრალდების მხარე ამტკიცებს, რომ როზა ნარცისოვამ და ილია მიკულსკიმ 2025 წლის ბოლოს 27 დეკემბერს ახალ წლამდე 3-4 დღით ადრე ლევან ჯანგველაძის მკვლელობიდან 9 თვის შემდგომ გადაწყვიტეს, რომ მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რაც ჰქონდათ მიეწოდებინათ გამოძიებისთვის. შეფასება მსმენელისთვის მიმინდია. მანამდე ეს ხალხი სად იყო? მანამდე რას აკეთებდნენ? რატომ დაემთხვა ზუსტად ისე, რომ გიორგი და დავით მიქაძეების საქმე სასამართლოში გადავიდა და უკვე მერე გამოცხადდნენ? ნუ რა ვიცი, ჩემში ეს ბუნებრივია. შორის წინა ეთერებში ყავდა ბატონი გაგი მოსიაშვილი, რომელმაც გაამახვილა ამ საკითხზე ყურადღება და როგორც მისგან მივიღეთ ინფორმაცია, ანუ საქმის მასალებით ყოველ შემთხვევაში გაუგებარია საერთოდ ეს ხალხი როგორ მოხვდა გამომძიებლის კაბინეტში, იმიტომ რომ არ არსებობს ისეთი დოკუმენტი, რომელიც დაადასტურებდა, რომ ის დაუშვათ გამოძიებამ თავად მოიძია ეს ხალხი და მოიყვანა ან რაიმე სხვა მსგავსი, რომელიც ამას ახსნიდა, ხო, რომ აი როგორ აღმოჩნდა ეს ხალხი საერთოდ საქართველოში და მე აი კონკრეტულად იმ კორნელი ჩალაძის პირველ ნომერში დიღმის მასივში პოლიციის შესაბამის დაწესებულებაში. ეს კითხვები ბუნებრივია ჩვენც გვაქვს ამ სისხლის სამართლის საქმეზე. ისე რაიმე ახალი გარემოება თუ დასტურდება და მტკიცდება მათი მტკიცებულებით რაც არის. ნახეთ, ეს ადამიანები და მათი ჩვენებები გამოძიებას საქმეში ჩადებული აქვს როგორც მოტივის მტკიცებულება. ანუ მათ არ აქვთ ინფორმაცია
ბუნებრივია, ვთქვათ, ორგანიზებაზე, ან ანგარებაზე, ან შეკვეთაზე, ისინი მხოლოდ და მხოლოდ ინფორმაციას აწვდიან იმის შესახებ, რომ ლევან ჯანგველაძე დაჯდა მათთან ცალ-ცალკე და ისაუბრა, რომ ებრძოდნენ კონკრეტული ადამიანები საქართველოში და ესენი იყვნენ ოთარ ფარცხალაძე და ძმები მიქაძეები. ეს ამ ნაწილში არის ეს მტკიცებულებად გამოყენებული, მაგრამ აუცილებლად მინდა რომ ამ მტკიცებულებების წონადობაზეც 1-2 სიტყვა ვთქვა, იმიტომ რომ ნახეთ რა მოხდა ამ საქმეში. ეს ჩვენებები ამ ადამიანებმა მისცეს გამოყოფილ საქმეში, ანუ ოთარ ფარცხალაძის ბრალდების დადგენილება, რომელ საქმეზეც არის გამოტანილი იმ საქმეზე, მაგრამ თავის მხრივ პროკურატურამ ეს ჩვენებები მტკიცებულებად წარმოადგინა ასევე ჩვენ საქმეშიც, იქიდან გამომდინარე, რომ ამ ჩვენებებში ნახსენები იყო ასევე ძმები მიქაძეები და ჩვენ წინააღმდეგ იყენებს მტკიცებულებას, მაგრამ არაერთხელ ითქვა ამაზე, უბრალოდ მნიშვნელოვანია და კიდევ ერთხელ გავაჟღეროთ, რომ ამ მოწმეებმა ჩვენებაში კატეგორიულად დააფიქსირეს, რომ გამარჯობათ მოვედით, იმიტომ რომ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი მეგობრის მკვლელობასთან დაკავშირებით ქონდა ინფორმაცია და გითხრათ, მაგრამ ხვალ ვტოვებთ საქართველოს და აღარასდროს დავბრუნდებით. გულწრფელად ასე წერია გამოკითხვის ოქმებში, ხო? ეს სამართლებრივად რას ნიშნავს? ეს სამართლებრივად ნიშნავს, რომ ბრალდების მხარეს ეძლევა შესაძლებლობა, რომ მათი ჩვენებები გამოაქვეყნოს პროცესზე და ისე მოხდეს, თქვათ, ისინი მოგვიანებით განაჩენში. გამოქვეყნება ნიშნავს მათ საჯაროდ წაკითხვას, ამ შემთხვევაში მაგისტრის მოსამართლესთან არის მიღებული და თქვათ მათი ჩვენებების მოსმენას, იმიტომ რომ ჩანაწერიც არსებობს ამის, მაგრამ მაგისტრატ სასამართლოში მათი დაკითხვისას არ იმყოფებოდა დაცვის მხარე. ანუ დაცვის მხარეს გამოძიების ეტაპზე არ ქონდა შედავების შესაძლებლობა, კრიტიკული კითხვების დასმის შესაძლებლობა, ჯვარედინად მათი დაკითხვის შესაძლებლობა, რაც ჯამში მერე უზრუნველყოფს შეჯიბრებით პროცესს, ხო, სისხლის სამართალში. აქედან გამომდინარე, თუ ეს ჩვენებები უბრალოდ გამოქვეყნდება და ეს ადამიანები მართლაც ისეა ჩაგეკითხებით, პროცესუალურად, საპროცესო კანონმდებლობით როგორ არის, პროკურატურას ქონდა შესაძლებლობა, რომ დაცვის მხარე დაებარებინა პირობით ამ შესაძლებლობა რასაკვირველია არსებობს. არა, ეს შესაძლებელი იყო, ეს ამ ნაწილში არავინ არ დაობს, რომ რაღაც სამართლებრივი, უბრალოდ ნახეთ რას ვამბობ, მე სამომავლოდ ვამბობ, რომ თუ ეს ჩვენებები გამოქვეყნდება, შეჯიბრებითი მართლმსაჯულების ნაწილი ამ ნაწილში უზრუნველყოფილი ფიზიკურად ვერ იქნება, იმიტომ რომ გამოდის, რომ რაც განაცხადეს, ის როგორც მოცემულობა ისე უნდა მივიღოთ ჩვენ, ხო? თუმცა მე ძალიან დიდი იმედი მაქვს მაინც იმის, რომ საპროცესო კანონმდებლობას აქვს ჩანაწერი, მეტნაკლებად დააბალანსოს ეს საკითხი, რომ მხოლოდ ასეთი ჩვენება საფუძვლად ვერ დაედება გამამტყუნებელ განაჩენს. შესაბამისად, იმის გათვალისწინებით, რომ ნარცისოვას და მიკურსკის ჩვენებების იქეთ, როგორც გითხარით, მოტივთან მიმართებით სხვა კვეთა გარდაცვლისა და ძმებ მიქაძეებს შორის ვერ დასტურდება, ცხადია წესით ეს გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანის საფუძველი ვერ უნდა გახდეს. კიდევ მნიშვნელოვანი რაზეც ვთქვათ, თქვენთან აი უშუალოდ სასამართლო პროცესებსაც რომ შევეხოთ, როგორც უკვე ვთქვით, 4 სხდომა უკვე, რაც მიმდინარეობს მოწმეების გამოკითხვა. ზოგადად რო შევაფასოთ, ვინ გამოიკითხა ამ პერიოდის განმავლობაში და რა გარემოებები დადასტურდა. ასევე ვთქვათ, ორიოდე სიტყვა უკვე შემდგომ მომავალში თუ არის დაგეგმილი, რა არის ამ კუთხით დაგეგმილი, რაც დაკავშირებულია უკვე მტკიცებულებების გამოკვლევას. კი ბატონო, ამ ნაწილზეც გეტყვით და მნიშვნელოვანია ეს საკითხი. ჯერჯერობით მე 4 სხდომა უკვე ჩატარდა და დაახლოებით აპრილის თვეში უნდა დასრულდეს მტკიცებულებების გამოკვლევა, როგორც დაგეგმილი და გაწერილი გვაქვს. ჯერჯერობით გამოკვლეულია ძირითადად გამომძიებლები, მოკლედ მათ მიერ ჩატარებულ საგამოძიებო მოქმედებებთან დაკავშირებით გვაწვდიან ინფორმაციებს, რამდენიმე ექსპერტი და რამდენიმე პატაკის ავტორი. ხო, და ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ, წონადი მოწმე, როგორც ვთქვათ, ბრალდების მხარისთვის და ჩვენ საწინააღმდეგოდ შეიძლება ყოფილიყო, ეს გახლავთ გარდაცვლილის უახლოესი 20 წლის მეგობარი ბატონი კახაბერ ძანძავა, რომელიც წინა პროცესში
პროცესზე სასამართლოში დავკითხეთ. ეს არის ადამიანი, ვინც უშუალოდ შეესრო მკვლელობის ფაქტს. კი, ეს არის ადამიანი, რომელიც ლევან ჯანგველაძესთან ერთად იმყოფებოდა პანაშვიდზე, ისინი იქიდან ერთად გამოვიდნენ და უშუალოდ იყო სროლის დროს ადგილზე. კახაბერ ძანძავასთან ჩვენ ძირითადად კითხვები გვქონდა იმ ნაწილში, რა ხდებოდა 2025 წლის თებერვალში ლევან ჯანგველაძესთან მიმართებაში. რატომ გქონდა იცით ამ ნაწილში უფრო კითხვები? ანუ აქაც მინდა რომ აღვნიშნო, რომ უშუალოდ მკვლელობასთან მიმართებით, რომ გასროლები მოხდა და ადამიანი მოკლეს, ამ ნაწილში ჩვენ დაცვის მხარე ამ პროცესზე შეკითხვებს არ ვსვამთ. სწორად მინდა მსმენელმაც რომ გაიგოს. იმიტომ კი არა რომ ვთქვათ ეს საინტერესო არ არის. შეიძლება ძალიანაც საინტერესოა, მაგრამ ამ პროცესის კვლევის საგანი ეს არ არის, იმიტომ რომ იმ ნაწილში, სადაც გელაუძლაურმა მისცა ჩვენება და თქვა, რომ პირადი მოტივი ჰქონდა და მოკლა ლევან ჯანგველაძე, აღიარა დანაშაულის ჩადენა, ორი ინსტანციის გამამტყუნებელი განაჩენი დგას. ამიტომ ჩვენ ამ მკვლელობასთან მიმართებით არ ვიკვლევთ მტკიცებულებებს და შესაბამისად ეხა იქ ვინ საიდან გაისროლა, რამდენჯერ გაისროლა, რამდენი მოხდა ვთქვათ გარდაცვლის და რა იყო ამებზე კითხვები კახაბერ ძანძავასთან მაინც და მაინც არ გქონდა. მაგრამ სამაგიეროდ შეკითხვები ეხებოდა 2025 წლის თებერვლის თვეში ლევან ჯანგველაძის საქართველოში ვიზიტს, როდესაც ასევე გარკვეული დრო ერთად გაატარა გარდაცვლილმა და შემთხვევამ და ერთი თვით ადრე. და ეხლა რატომ არის ეს შემთხვევამ და ერთი თვით ადრე საქართველოში მისი ჩამოსვლა მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ისევ და ისევ ბრალდების დადგენილებას რომ დაუბრუნდეთ ორივე ბრალდებულის, გიორგი მიქაძის და დავით მიქაძის ბრალდების დადგენილებაში წერია, რომ 2025 წლის თებერვლის თვეში იგეგმებოდა ლევან ჯანგველაძის მკვლელობა და გარკვეული პირდაპირ ასე წერია, ხელსაყრელი პირობების არარსებობის გამო ეს მკვლელობა ვერ შედგა. ესეთი რაღაც წერია, როგორც დადგენილი გარემოება, ხო? გარდა ამისა, პროკურატურა ამტკიცებს, რომ ლევან ჯანგველაძე თავად იმიტომ გადაადგილდებოდა შეიარაღებული, მათ შორის ესე იგი დამალული კაბურით, ანუ არათვალსაჩინო კაბურით ატარებდა იარაღს, იმიტომ რომ იმ საფრთხეს გრძნობდა, რაც თქვათ მიქაძეებისგან და ფარცხალაძისგან მოდიოდა. და პლუს ამას არის მოწმეთა ჩვენებები ჩადებული იგივე, რო ვისაუბრეთ რუსეთის მოქალაქეებზე, რომლებიც ამბობენ, რომ ის საუბრობდა ადამიანებთან ამ საფრთხის შესახებ. ამ საფრთხის შესახებ. ეხლა გვაინტერესებდა კახაბერ ძანძავასთან, რამდენად რეალური იყო ეს საფრთხე და რამდენად ამის შესახებ რაღაცას ამბობდა, ვთქვათ, ან უბრალოდ შეიძლება არც ამბობდა, ვთქვათ, 20 წლის მეგობართან არ თქვა და ნარცისოვას და მიკულსკის მოუყვა, რომელსაც რაღაც ბოლო პერიოდი აიცნობს, დავიჯეროთ ეს ამბავი, მაგრამ რას როგორ იქცეოდა, რა ეტყობოდა, ხო, როგორ იგრძნობოდა. ესე იგი, ნახეთ რა ხდება. თებერვლის თვეში ასეთი სიტუაცია გვაქვს. ლევან ჯანგველაძე საქართველოში ჩამოდის 16 თებერვალს და საქართველოდან მიდის 23 თებერვალს. და შუაში 19 თებერვლიდან 21 თებერვლის ჩათვლით კახაბერ ძანძავასთან, შვილთან და დიშვილთან ერთად მიდის გოდერძის უღელტეხილზე დასასვენებლად, სრიალისთვის და მოკლედ დროის გასატარებლად. იყო დიდთოვლობა ამ პერიოდში და ფიზიკურად ამ გზის განმავლობაში ბოლომდე ლევან ჯანგველაძე თავისი ავტომანქანით, რომელსაც გია ჩადუნელი მისი დაცვის წევრი მართავდა, ბოლომდე სასტუმრომდე ვერ მივიდა. ანუ სადღაც გზაში მოუწიათ მანქანის გამოცვლა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ იყო უგზოობა და შეუძლებელი იყო სასტუმრომდე ამით ასვლა. კახაბერ ძანძავასთან ბუნებრივია გქონდა შეკითხვები, რომ ჯერ ერთი თუ კი ლევან ჯანგველაძე გრძნობდა განსაკუთრებულ საფრთხეს, იარაღს სწორედ მაგიტომ ატარებდა და ასე შემდეგ, ვსვამთ კითხვას, რომ გააძლიერა თუ არა დაცვა, იმიტომ რომ მიდიოდა ისეთ ტერიტორიაზე, სადაც მარტივად ხელმისაწვდომი დახმარების მიღება არ არის, ხო? ეხლა ტყეა, უშველებელი თოვლია და ასე შემდეგ. კახაბერ ძანძავამ გვიპასუხა, რომ ასეთი არ ყოფილა, ერთი დაცვის წევრი, რომელიც მუდმივად ჰყავდა, ამ დაცვის წევრით მივედით რაღაც ეტაპამდე. კახაბერ ძანძავას ვეკითხებით, რომ მას შემდეგ რაც სასტუმროდან გამოიძახეთ დამხმარე, რომელმაც აგიყვანათ სასტუმროში, ვინც მიდიოდით ეს ადამიანები, ეს იყო განსაკუთრებით ნდობით აღჭურვილი პირი, მანამდე იცნობდით და სანდო ადამიანი გამოაგზავნინათ, თუ ერთ-ერთი თანამშრომელი, ვინც სასტუმრომ ჩათვალა საჭიროთ, რომ გამოეგზავნა, ისეთი კახაბერ ძანძავამ გვიპასუხა, რომ რაიმე ამ საკითხთან დაკავშირებით განსაკუთრებული არ ყოფილა, არ იცნობდნენ, ვინც მოვიდა, მოკლედ იმან უზრუნველყო მათი ტრანსპორტირება სასტუმრომდე, ხო? კახაბერ ძანძავას ვეკითხებით პროცესზე, რომ ბატონო კახა, რას აკეთებდა ლევან ჯანგველაძე გოდერძიზე?
სრიალებდა გვეუბნება დროს ვატარებდით ისე როგორც კურორტზე უნდა გავატაროთ. კითხვები ხომ არ იყო ნომერში ძირითადად, ხომ არ ეტყობოდა ხასიათის ცვლილება, ან უბრალოდ ქცევის ცვლილება, იმიტომ რომ რაღაც აქტივობებზე უარი თქვა პირობითად, ხო? ამასთან დაკავშირებით კატეგორიული პასუხები მოგცა გარდაცვლილის მეგობარმა და გითხრა რომ ასეთი გარემოებები ნახე მისი შეფასება კი არა რომ ვერ შევატყვე საფრთხეს გრძნობდა თუ არა ფაქტები უარყო თქვა რომ აბსოლუტურად ისე ხდებოდა ყველაფერი ინტერპრეტირების საშუალებასაც არ იძლევა მისი პასუხები კი ბატონო ჩაკითხვაც მოხდა პროცესზე ვთქვათ ხომ არ იყო იმის ხო არ შეატყო მაგალითად ხომ არ უთქვამს გარდაცვლის რომ შვილთან ერთად რადგან იყო ვთქვათ დამატებით რამე საფრთხეს ირიდებდა აქედან გამომდინარე რაზედაც ასევე იყო უარყოფითი პასუხი ხა აქედან გამომდინარე უკვე სასამართლო პროცესზე ყველაზე მნიშვნელოვანი პრინციპში ჯერჯერობით ვინც დაიკითხა იყო სწორედ კახაბერ ძანძავა ცალსახად დაცვის მხარის სასარგებლო ჩვენება აქვს მიცემული უბრალოდ ეს სასარგებლო და არ სასარგებლოზე არ არის ობიექტურად ვერ დასტურდება იმ საფრთხეების შესახებ ინფორმაცია რაც თითქოს და საქმეში არის დადასტურებულად და ბრალდების დადგენილებაში გადმოცემული. ეხლა რაც შეეხება სხვა მოწმეებს, თქვათ გამომძიებლებს, რომლებიც უკვე დავკითხეთ სასამართლოში არსებითი. ძანძავა მანამდეც ხომ იყო გამოკითხული რამენადაც? კი ბატონო, იყო გამოძიებაში იყო სამჯერ გამოკითხული სულ, გარდა ამისა მან ჩვენება სასამართლოში მისცა გელაუძილაურის საქმეზეც, მაგრამ იქ ჩვენ დაცვის მხარე არ მონაწილეობდით, იმიტომ რომ ის კიდევ ერთხელ სხვა ბრალდების საქმეა და ჩვენ ამ კიდევ ერთხელ მკვლელობის ნაწილში ამსრულებლობაზე შეკითხვები ძირითადად არ არის, აქ ლაპარაკი არის გამოვკვეთოთ, იყო ორგანიზება ვინმეს მხრიდან საერთოდ, ვინც პასუხისგებაშია მიცემული თუ არ არის. შესაძლოა აქ შეკვეთაც იყო, შესაძლოა ვინმემ დააორგანიზა კიდეც ეს დანაშაული, მაგრამ აქ საუბარია იმაზე, რომ ეს არ არის გიორგი მიქაძე და ეს არ არის დავით მიქაძე. და ვალდებულია პროკურატურა მტკიცებულებები წარმოადგინოს, თუ კი მათ ამას ედავება. ეს არის აქ საკითხი. კი ბატონო, აი პოლიციელები და ექსპერტები ასევე გამოიკითხნენ, ხო? რა სახის მოქმედებები აქვთ? ზოგადად არ არის აუცილებელი ყველაზე ასე პერსონალურად ფოკუსირება, თუმცა აი როცა შეგვექმნა წარმოდგენა, ზოგადად ჯერ რა ეტაპზე ვართ და შემდეგ უკვე ვთქვათ მომავალში რა გვაქვს დარჩენილი. კი, ამ ნაწილში ხა ბუნებრივია, როგორც თქვით, ყველა გამომძიებლის ჩვენებებს ვერ ჩავყვებით და რა საგამოძიებო მოქმედებები აქვს ჩატარებული, მაგრამ მაგალითისთვის მნიშვნელოვანია მსმენელს უთხრათ იმის შესახებ, რომ იყვნენ ისეთი გამომძიებლებიც მოყვანილი, რომლებმაც მაგალითად დაათვალიერეს გიორგი მიქაძის ინტერნეტ ტრაფიკები და შემავალ-გამავალი ზარები. ასევე იყო გამომძიებელი, რომელმაც დაათვალიერა დავით მიქაძის ანგარიშები, გიორგი ჯოხაძის, გიორგი მიქაძის. ხო, ახლა ამ ორ საკითხზეც მოდი რამოდენიმე სიტყვა ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა რა მტკიცებულება აქვს პროკურატურას ამ ნაწილში, ხო? მაგალითად, გამომძიებელმა, რომელსაც დათვალიერებული ჰქონდა გიორგი მიქაძის შემავალი და გამავალი ზარები, მოგვიყვა რომ როგორ ჩატარდა ეს საგამოძიებო მოქმედება, რა დაადგინა, დაახლოებით 80 გვერდამდეა თავად ეს დათვალიერების ოქმი და ეს ნიუანსები საინტერესოა უბრალოდ აქედან გამომდინარე ვამბობ და ნახეთ ამ დათვალიერების ოქმში პირველ რიგში უნდა ვთქვათ ის რომ გადმოტანილი არის ინფორმაციები, მაგალითად წერია რომ კონკრეტულ თარიღში გიორგი მიქაძის სააბონენტო ნომერს ემსახურებოდა მაგალითად სასტუმრო ამბასადორის ანძა. სასტუმრო ამბასადორი მნიშვნელოვანი ლოკაცია, ასე ვთქვათ, იქიდან გამომდინარე, რომ გარდაცვლილი საქართველოში ხშირად როცა ჩამოდიოდა ამ სასტუმროს სტუმრობდა ხოლმე. გარდა ამისა, პროკურატურა ამბობს, რომ თებერვლის თვეში მას ამ სასტუმროსთან გელაუძილაური უთვალთვალებდა. ეხლა გამომძიებელთან ვსვამთ კითხვას, რომ ბატონო, კარგი, ეს ამბასადორი დაადგინეთ, რომ ფარავდა, ასე ვთქვათ, გიორგი მიქაძის მობილურ ტელეფონს და ემსახურებოდა ეს ანძა მის ტელეფონს. ვსვამთ კითხვას, რომ აქ რომ გიწერიათ, რომ 2023 წელს ემსახურებოდა ამ და ამ დროს. 2023 წელს რამე მნიშვნელოვანი ხდებოდა, ანუ ამ უკვლელობასთან რამე კავშირია? ანუ რო დავაზუსტოთ, მტკიცებულებების სახით არის წარმოდგენილი, მაგალითად 2023 წლის, ანუ 3 წლის წინანდელი ლოკაციები? კი, მათ შორის, კი ბატონო.
არაფერი ამ ნაწილში გასაკვირი არ იქნებოდა, ვთქვათ, თუ კი შევხედავთ იმ კუთხით, რომ გამოძიება სრულყოფილად დაინტერესდა რაღაც ინფორმაციით, იმიტომ რომ არ შეიძლება და არ არის გამართლებული შენი რწმენა წარმოდგენებით გამომძიებელმა ჩაკეტო ფარგლები, მათ შორის დროითი, თუნდაც და გასაგებია, ვთქვათ, გააფართოვეს ეს ნაწილი, მაგრამ მე ვსვამ კითხვას, მტკიცებულებად მე რომ ჩამიდე, რომ 14 მარტს მომხდარი მკვლელობა დავაორგანიზე, გეკითხები, რომ ამ მკვლელობასთან კავშირშია ეს 2023 წელს ამბასადორის ანზარო ემსახურებოდა გიორგი მიქაძის ტელეფონს? გამომძიებელმა გვიპასუხა, რომ მან ამ ფაილში, სადაც ეს ინფორმაციები იყო თავმოყრილი, უბრალოდ ჩაწერა სასტუმრო ამბასადორი და რა მონაცემით, ასე ვთქვათ, ამოაგდო ბოდიში ამ გამოთქმისთვის, ეს მონაცემები ყველაფერი მოხვდა საგამოძიებო მოქმედების ოქმში. მაგრამ ნახეთ, გამომძიებელი რო ჯდება საგამოძიებო მოქმედების ჩასატარებლად, მას აქვს მიზანი, ხო? ამ საგამოძიებო მოქმედებამ რაღაც მიზანი უნდა მიაღწიოს. ანუ რეალურად შექმნას არა ბუტაფორია, რომ 80 გვერდია და 90 გვერდია რაღაცა. არამედ კონკრეტულად რა მტკიცებულება არის გაწევა ბრალს. სამხმარებლო ენაზე რო ვთქვათ, დაფილტრა ინფორმაცია კონკრეტულ ბაზაში, ჩაწერა ამბასადორი, მიუთითა საძიებო პირის ნომერი და სადაც კვეთა ამოვარდა მთლიანად აი ესე გადმოიტანა და არ გამოიკვლია საათითაოდ რომ რომელ მათგანს ჰქონდა შემხებლობა, შეიძლება თეორიულად ქონოდა შემხებლობა ამ საქმესთან, არა? არა. პირდაპირ მოიტანა და ეს სასამართლო პროცესზეც თქვა რომ ესე გავაკეთე. პროცესზე თქვა რომ მე აი წარმოგიდგენთ ეს საგამოძიებო მოქმედება ჩემი ჩატარებულია. ამ ამბასადორის ანზებზე, რომელიც დაახლოებით 60 გვერდი იყო, ხო? კითხვას ვსვამთ რომ მათ შორის რამდენიმე წამი გრძელდება ეს მომსახურება. ეს იცით რას ნიშნავს? მე რომ ჩემი მობილური ტელეფონით სანაპიროზე სასტუმრო ამბასადორთან გავიარო, აუცილებლად დიდი ალბათობით ყოველ შემთხვევაში ეს ანზა აი დაახლოებით რა რადიუსზე არის ხოლმე საუბარი? ხო, ნახეთ, აფიჩი რო ხდება ადამიანი რა. ამ ეს აუცილებლად უნდა ითქვას, ოღონდ მეორე სასტუმროსთან მიმართებაში აქამდე მიევალ თუ გვაქვს დროითი საშუალება. ნახეთ, ეხლა ამბასადორი ამოვწუროთ, ხო, ანუ რო წერ რომ ამ და ამ თარიღში, მოდი დავანებოთ 2023-ს, 2025-იც იყო და 24-შიც ამბასადორის ტრაფიკი გიორგი მიქაძის მობილურ ტელეფონთან მიმართებაში, მაგრამ რომ წერ რომ აი ერთი წამით, ან ორი წამით ფიქსირდება ამ ანზაზე, ანუ ეს რამეს ნიშნავს, ანუ მტკიცებულებას რამეს ქმნის, ну ბუნებრივია პასუხი ამაზე არის რომ არა და იცით კიდევ რატომ არის მნიშვნელოვანი რომ ასეთი ბუტაფორიული საგამოძიებო მოქმედებები არ უნდა ხდებოდეს საქმეში და გამომძიებელმა ის უნდა იცოდეს რომ მაგალითისთვის თუნდაც საათები ფიქსირდებოდეს სასტუმრო ამბასადორის ანზაზე გიორგი მიქაძის მობილური ტელეფონი ფაქტობრივად ვერაფერ მტკიცებულებას ვერ ქმნის, იმიტომ რომ გიორგი მიქაძე კიდევ ერთხელ ვამბობ, ესე მიდან არ მოსულა, ხო, თავისი ბექგრაუნდი აქვს, თავისი გამოცდილება აქვს. გახლავთ M ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე. თავის მხრივ M ჯგუფს აქვს სასტუმრო მონოგრაფი თავისუფლების მოედანზე და პროცესზე ვაჩვენეთ კიდეც გამომძიებელს, რომ სასტუმრო ამბასადორსა და სასტუმრო მონოგრაფს შორის მანძილი არის 550 მეტრი ზუსტად. შესაბამისად ეს ანზები თავისუფლად შეიძლება ფარავდეს და შესაძლებელია რომ ამბასადორის ანზის გარდა მიმდებარე ტერიტორიაზე არც იყოს არაფერი და რეალურად ამბასადორის ანზა ემსახურებოდეს იმ აბონენტს რომელიც იმყოფება სასტუმრო მონოგრაფში. ანუ ხვდებით ხო აქ რა ტიპის ინფორმაციაზე არის საუბარი. ეხლა ასევე დაძებნილი ამ მასალებში გამომძიებელს ჰქონდა სასტუმრო ლუქსის ანზა, ეს უკვე არის დიღომი, სადაც საუბარი არის რომ სასტუმრო თაუერში 15 თებერვალს მოხდა დიდი შეკრება, სადაც დაორგანიზდა ლევან ჯანგველაძის მკვლელობა. და სასტუმრო ლუქსის ანზაზე გიორგი მიქაძის დაფიქსირებასთან დაკავშირებით გამომძიებელთან ჰქონდა კითხვები. იმის შესახებ, რომ რეალურად თენგო ეს ანზები ესეთი ესე იგი მყარმტკიცებულებას თლად ვერ ქმნის და ამაზე ჩვენ სპეციალისტებს აუცილებლად დავკითხავთ სასამართლოში, იმიტომ რომ ეს ანზები არის მონაცვლეობითი, ანუ მისი მომსახურება ერთი ანზა ყოველთვის არ ემსახურება კონკრეტულ ლოკაციას. გადატვირთულობიდან გამომდინარე ეს ანზები შეიძლება შეიცვალოს. მაგალითისთვის შესაძლოა სასტუმრო თაუერის მიმდებარე ტერიტორიაზე საერთოდ არ იყოს პირი, იყოს სხვაგან, მაგრამ იმ სხვა ადგილის მომსახურე ანზის გადატვირთულობის გამო დაჭერას უზრუნველყოფდეს სასტუმრო თაუერთან ახლოს მდებარე ანზა და ეს რადიუსი არის 35 კილომეტრი.
ანუ თქვენ წარმოგიდგენიათ რამხელა ტერიტორიაზე არის საუბარი, ცდომილების რამხელა მასშტაბს იძლევა ეს ინფორმაცია. გარდა ამისა, აქ საუბარი იყო იმაზე, რომ დაახლოებით რაღაც პერიოდი, როდესაც ეს სასტუმრო Tower-თან ახლოს მდებარე ეს სასტუმრო ლუქსის ანძის მომსახურება ხდება, გამომძებელთან ჰქონდა კითხვა, რომ მაგალითად თუ კი ამ დროს ადამიანს უბრალოდ გათიშული ქონდა ინტერნეტი და საერთოდ სხვაგან იყო წასული, მერე ვთქვათ ამ ტერიტორიაზე ისევ დაბრუნდა და ეს ინტერნეტი ჩაირთო, რას გვეტყვით ამის შემხედრად, რომ რა გაქვთ მტკიცებულება და ამაზე პასუხი ვერ იქნება ვერაფერი, იმიტომ რომ ამას ვერავინ ვერასდროს ვერ გამორიცხავს. ამიტომ არის რომ ეს ცალკე აღებული ანძა რაიმე მნიშვნელოვანს თუ ის გამყარებული არ არის ვიდეო ჩანაწერით, მაგალითად რომ იქ ვინმე იყო მისული, ცალკე ასე მტკიცებულებით მაღალი ნადი მტკიცებულება თუმცა ეს საზოგადოებაში ხშირად არის ხოლმე აღქმული, როცა ამბობენ, რომ სატელეფონო ანძების ჩანაწერები არის ამოღებული და მე არ მოყვება ხოლმე ამას განმარტება, რომ რა კონკრეტულად რას ამტკიცებს ეს საერთოდ რა სახის ინფორმაციას გვაწვდის. ხშირად გონიათ ხოლმე, რომ ეს არის რაღაც ფარულ ჩანაწერებზე, აუდიო ჩანაწერებზე საუბარი და ესეც რომ მნიშვნელოვანი ალბათ განმარტოთ, რომ არაფერი მსგავს არ გულისხმობს რეალურად, ხო? არა, ეს ნახეთ სვენელის განმარტოთ, კარგია რომ გკითხეთ. ამ დროს ორი ტიპის ინფორმაციის შეფასება ხდება. ერთი არის შემავალ-გამავალი ზარები, ანუ სააბონენტო ნომერს კონკრეტულ პერიოდში ვისთან ჰქონდა კომუნიკაცია, SMS-ი ან ზარი. შემომავალი ზარი, გამავალი ზარი, შემომავალი SMS-ი, გამავალი SMS. ერთი ეს არის ინფორმაცია და მეორე, რასაც ინტერნეტ ტრაფიკს ვამბობთ, იქ არ ფიქსირდება, ვთქვათ, მე თქვენ დაგირეკეთ თუ თქვენ მე დამირეკეთ, იქ ფიქსირდება, რომ მობილურს ჰქონდა ინტერნეტთან წვდომა. ინტერნეტ ტრაფიკში მათ შორის ასახულია ისეთი ინფორმაციაც, რომ მე მაგალითად ჩემი ტელეფონი ხელშიც რომ არ მიჭირავს და დევს, ეხა ამ წუთში სადღაც თუ დევს, იქ გარკვეული აპლიკაციები თავისით ახლდება, ხომ, აპდეიტდება, ამ დროს ინტერნეტ ტრაფიკში ინფორმაცია ასევე ისახება. მიხვდით? და შეიძლება ტელეფონი მე საერთოდ ხელში არ მეჭიროს, სადღაც იდოს, ანუ საერთოდ იქ არ ვიყო ტელეფონთან. საერთოდ არ ვიყო და ინტერნეტ ტრაფიკი მონაცემს იწერდეს, იმიტომ რომ ინფორმაცია რაღაცეები შიგნით განახლდა, ხო? ეს ხო მუდმივი რომ თავარი არის და რომ ამტკიცებს იმას, რომ მობილურ ტელეფონს ქართული იყო ქსელში მობილური ტელეფონი. მხარდაჭერა ჰქონდა. ხა შემავალ-გამავალ ზარებზეც მინდა ორი სიტყვა ვთქვა. რა ნაწილში ნახეთ, ჩვენ რომ გვეუბნებიან ისე იქ დაუბრუნდე, რომ სისტემატურად აწვდიდა ინფორმაციას, ხო? გიორგი და დავით მიქაძეები აწვდიდნენ გელა უძილაურს გიორგი ჯოხაძის მეშვეობით. ნახეთ რა მინდა რო გითხრათ, ავდექი მაინტერესებდა და დავათვალიერე კონკრეტულად 10 მარტიდან 15 მარტამდე ეს შემავალ-გამავალი ზარები. სხვაგან ეს ინფორმაცია სად უნდა ვიპოვოთ, ხო? მტკიცებულება ვიდეო ჩანაწერი ან შეხვედრის რაიმე მტკიცებულება არ არსებობს, ამიტომ გრჩება ერთადერთი რითი ხდებოდა ამ ინფორმაციის მიწოდება. თან სისტემატურად. პირადად არ უნდა მოხდარიყო რაიმე ელექტრონულ საშუალებას. პირადზე არაფერი არ გვაქვს და რას დავათვალიერებდი, წარმოდგენილი არ არის და მეორე არის შემავალ-გამავალი ზარები. ეხლა ნახეთ, ავიღე ეს პერიოდი 10-დან 15 მარტამდე, რატომ? იმიტომ რომ კარგი რაღაც იგეგმებოდა თებერვლის თვეში, ვთქვათ. მაგრამ კვლელობა ხო რეალურად 14 მარტს განხორციელდა, ხო? ხო ეგრე მოხდა. ხო და 14 მარტს სად გადაადგილდებოდა გარდაცვლილი? ხომ ეს არის მნიშვნელოვანი. ანუ შეიძლება თებერვალში რაღაცებს აწვდიდნენ, მაგრამ 14 ოქტომბერს კვლელობა რომ მოხდა, მაშინაც ხომ უნდა მიეწოდებინათ ინფორმაცია. ხო და ყველაზე ადრე, როდესაც ვინმეს სულ ერთია ეს ინფორმაცია შეიძლება ჰქონოდა, ეს გახლავთ 10 მარტი, იმიტომ რომ დადგენილია საქმის მასალებით, რომ ლევან ჯანგველაძე საქართველოში ჩამოვიდა კონკრეტული მიზნით. გარდაიცვალა 10 მარტს მისი მეგობარი გურამ მოკია, რომელიც გადმოასვენეს თბილისში და პანაშვიდისთვის იყო ადამიანი ჩამოსული. ანუ ნახეთ, მარტის თვეში ფიზიკურად 10 მარტზე ადრე, სანამ გურამ მოკია არ გარდაიცვალა, ვერავის ბუნებაში ვერ ეცოდინებოდა, რომ ლევან ჯანგველაძე საქართველოს ჩამოსვლას აპირებდა, იმიტომ რომ თავადაც ეს ნაწილი არ იცოდა, იმიტომ რომ კონკრეტული მიზნით მოდიოდა. ამიტომ საწყისი პერიოდი აღებული იქნა 10 მარტი და 14-ში უკვე მკვლელობა მოხდა, 14 მარტის ჩათვლით დათვალიერდა გიორგი მიქაძის და დავით მიქაძის მობილურ ტელეფონებზე შემავალ-გამავალი ზარები. ამ პერიოდში არც გიორგი მიქაძეს, არც დავით მიქაძეს დანაშაულში ბრალდებული სახით პასუხისგებაში მიცემულ არც ერთ პირთან, არც გელა უძილაურთან,
არც გიორგი ჯოხაძესთან და არ ჩამოვთვლი უბრალოდ სხვა პირებთან ერთი ზარიც კი განხორციელებული არ აქვს. საუბარია როგორც გამავალ ზარზე, ისე შემომავალ ზარზე. ეხლა ჩდება კითხვა ბუნებრივია, მაშინ ეს სისტემატური მიწოდება რა ხერხით ხდებოდა. მე ჯერჯერობით ეს ვერ დავადგინა. მაშინ უნდა არსებობდეს მტკიცებულება, რომ 10-დან 15 მარტის ჩათვლით პერიოდში მოხდა შეხვედრა. აი პროკურატურა რას იძახის ამ საკითხზე? თუ აი ეს ნაწილიც რომ ალბათ მაყურებლისთვის იქნება ხო საინტერესო, უშუალოდ სასამართლო პროცესი როგორ მიმდინარეობს ამ მხრივ, თუ გააქვთ შესაძლებლობა რომ ეს საკითხები კითხვის სახით წამოჭრათ სასამართლოზე და რა არის მათი მხრიდან პასუხი? ნახეთ, ეხა არსებითი განხილვები ზოგადად პროცესუალურად არ ითვალისწინებს იმ ფორმატს, რომ ადვოკატებმა დავკითხოთ პროკურორი, ხო, ასეთი არ არსებობს. ამ შემთხვევაში გამოკვლევა მიდის მტკიცებულებების, თქვათ იკითხებიან მოწმეები და პარალელურად ჩვენ ამ კითხვებს მოწმეებთან ადეკვატურობის მიხედვით ვისთანაც მნიშვნელოვანი ამ შეკითხვებს ვსვავთ და ბუნებრივია ამ ყველაფრის თავმოყრა ბოლოს მოხდება დასკვნით სიტყვაში, სადაც უკვე პროკურორიც ვალდებულია დასმულ შეკითხვებს, ანუ ჰიპოთეტურად მთელი პროცესის განმავლობაში რა წამოჭრა დასკვნის სიტყვაში გვიპასუხა. ამიტომ ეს ეტაპი ჯერ კიდევ წინ არის. სანამ მომავალში რა გველის თქვათ იმ საკითხზეც გადავალ, აუცილებლად მინდა ასევე შევეხო გამოკვლეულ მტკიცებულებას, რაც ეხება გამომძიებლის მიერ მიცემულ ინფორმაციას, რომელმაც დაათვალიერა გიორგი მიქაძის, დავით მიქაძის და გიორგი ჯოხაძის საბანკო ანგარიშებთან დაკავშირებული მონაცემები, ხო? ალბათ ანგარების ნაწილის დადგენისთვის. ანგარების ნაწილის დადგენით და გელა უძილაურის საქმეზე მთელი პროცესების და გამოძიების განმავლობაში ისმოდა, რომ ძალიან მნიშვნელოვან მტკიცებულებას წარმოადგენდა, რომ დავით მიქაძემ გელა უძილაურს გარკვეული თანხები ჩაურიცხა სხვადასხვა პერიოდულობით. და ძირითადად მტკიცებულებად მოტანილი იყო 2024, ნახეთ, მკვლელობა ხო 2025 წლის 14 მარტს მოხდა. 2024 წლის და 2025-ის იმ 3 თვის განმავლობაში გაკეთებული ჩარიცხვები. ჯერ ერთი ვინმეს რომ აქ რამე განსაკუთრებულ თანხებზე არ ეგონოს არის საუბარი, ლაპარაკი არის $1000-ზე, ანუ 3000 ლარამდე ეკვივალენტზე, 3500 ლარზე, 1000 ლარზე, ანუ აი ესეთი მცირე თანხები არის რამდენჯერმე გადარიცხული. აქ რაღაცა დიდ თანხებზე საუბარი არ არის, იმ თავითვე ვთქვათ. ჯერ ეს ერთი, მეორე რის მტკიცებულებას წარმოადგენს ეს? გულწრფელად რო გითხრათ, მე ვერ მივხვდი, იმიტომ რომ რა ხდება, რომ გელა უძილაურს რო ანგარებით მკვლელობის ჩადენაში განაჩენი დაუდგა, ანუ ამ თანხაზე იყო ლაპარაკი, ანუ დავით მიქაძემ რო ჩაურიცხა 1500 ლარობით 2024 წლის განმავლობაში რო თანხას რიცხავდა, ამის გამო ჩაიდინა მკვლელობა, ანუ ამას გვეუბნებიან, ასეთი შეჯამების სახით ჯერ არ მომისმენია და მაინტერესებს, ხო? ანუ რას გვეუბნები? თუ მკვლელობისთვის მისცა, რა უსაშუალო გახდა ვთქვათ, რომ ანგარიშზე არ ჩარიცხულიყო ეს თანხა, ხო? ხო, აი ეს მეორე საკითხი არის, ხა ადამიანი რომელიც ასეთ დანაშაულს გეგმავს, ის ლოგიკურია ვივარაუდოთ, რომ შეიძლება ყველანაირი კვალი გააკროს. საბანკო ანგარიშით გადარიცხვა ზოგადად როგორ შეიძლება იყოს მტკიცებულება? ხომ არ არის ამ შემთხვევაში აი რაღაც ისეთი მნიშვნელოვანი თანხა ქეშის სახით ნაპოვნი პირობითად უძილაურთან ან სადმე ხო არა? ნახეთ, მნიშვნელოვანი და არამნიშვნელოვანიც შეფასებითია, ვთქვათ, თანხები უძილაურის. საუბარი იყო 5 მილიონზე მაგალითად. არა, ამ თანხასთან ახლოს რო იყოს ეგეთი არაფერი ბუნებრივია. რაღაც თანხა და 1000 ლარი არ არის, უფრო მეტი არის, ამოღებული არის გელა უძილაურის ვთქვათ ჩხრეკის შედეგად, მაგრამ კითხვას ვსვამ, ანუ დავით მიქაძის ძემ რო გადასცა ჩაურიცხა, ამის მტკიცებულება რა არის? ანუ ის რომ რამდენჯერმე $1000 და 1500 ლარი არის გადარიცხული? ეს არის აქ პრობლემა, გულისხმობ ჩვენი კუთხით ჩდება ეს კითხვები, ხო? და გარდა ამისა, აუცილებელია აღინიშნოს, რომ ეს ჩარიცხვები ახსნილია. რა ჩარიცხვები იყო რეალურად და ახსნილია, რომ ეს არავითარ კავშირში არ იყო რაიმე მკვლელობასთან. და გეტყვით რით არის ეს ახსნილი. მოკლედ, გიორგი ჯოხაძეს საქართველოში მოქმედ საბანკო დაწესებულებებში 2015 წლის შემდგომ გადარიცხვები, ანუ ანგარიშების აქტიური გამოყენება არ უფიქსირდება. ეს ინფორმაცია ჩემ შეფასებას არ წარმოადგენს. ეს არის ოფიციალურად მოპოვებული მტკიცებულება, ფაქტია და დევს საქმეში.
გიორგი ჯოხაძის მეუღლის ჩვენებით ასევე დასტურდება ის რომ ერთია რომ არ იყენებდა ანგარიშებს პირდაპირ ხედავთ თქვათ ანგარიშებით, მაგრამ გვაქვს მეუღლის ჩვენებაც, რომელიც ასევე ამბობს რომ გიორგი ანგარიშებს არ იყენებდა. გიორგი ჯოხაძეზეა საუბარი. გელა უძილაური გახდათ გიორგი ჯოხაძის დაცვის წევრი, გიორგი ჯოხაძე გახდათ დავით მიქაძის მეგობარი. შესაბამისად იმის გათვალისწინებით რომ ხშირად ან ხელფასი იყო გელა უძილაურისთვის მისაცემი, ან თავად გიორგი ჯოხაძეს გარკვეული თანხა ჭირდებოდა, დავით მიქაძე რამდენჯერმე ეს თანხა გადარიცხა გელა უძილაურთან, ზოგიერთ შემთხვევაში ეს იყო ხელფასი და ზოგიერთ შემთხვევაში ვთქვათ გიორგი ჯოხაძისთვის გამოსაყენებელი რაღაც თანხა, იმიტომ რომ მას თავად საბანკო ანგარიშების გამოყენებაზე ვთქვათ უარი ჰქონდა ნათქვამი. ხა ამას მარტო ჩემი შეფასება არ ამყარებს. ის რომ დადგენილ პრაქტიკას წარმოადგენდა, რომ დავით მიქაძე დაცვის წევრებს ზოგადად ოფიციალურად უხდიდა თანხებს, ეს ჩანს მის ანგარიშებში. სხვა პირების მიმართაც ახსენებს ასეთი ჯარი. კი ბატონო, ოღონდ ეს გამოძიება თავის დათვალიერებაში, ასე ვთქვათ, არასახა, მაგრამ დაცვის მხარემ დაათვალიერა ეს ანგარიშები და ჩანს, რომ ყველა პირი, ვინც დადგენილია, რომ იყვნენ დავით მიქაძის დაცვის წევრები, ყველა პირთან ინტენსიურად, ანუ განაჩავარდნით ან ეპიზოდურად, ინტენსიურად ყოველ თვეში არის ხელფასის. ანუ გამოძიების ლოგიკით გამოდის, რომ ნებისმიერმა ამ პირმა თეორიულად რაიმე რო დააშავოს კანონის წინაშე, ყველა შემთხვევაში არის შესაძლებელი, რომ აი რადგან ოდესღაც რაღაც თანხა აქვს ჩარიცხული, თუნდაც ანაზღაურების ხელფასის სახით, ამის გამო წაუყენონ ადამიანს ბრალი და დააკავშირონ ყოველ შემთხვევაში. ხო, თუ დაშვება გააკეთდება ალბათ რატომაც არა. იმიტომ რომ ზუსტად იდენტური შემთხვევაა, ხო, ამ შემთხვევაში უძილაურის შემთხვევა. კი ბატონო, ასე რომ ეს ნაწილიც ფაქტობრივად ახსნილი არის. გარდა ამისა, ხა სამართლებრივი დეტალებით რომ არ გადავტვირთოთ მსმენელიც და მაყურებელიც, ლოგიკაც ხომ არსებობს, ანუ სამართლის და სხვა, ვთქვათ, დარგების და მეცნიერების იქეთ არის ლოგიკა, მარტივი ლოგიკა და კითხვა, ლოგიკური კითხვა, რომ თუ ადამიანს სურს ვიღაცის მოკლა, ხომ? ამ მკვლელობის ჩასატენად რატომ ამოარჩევს მისი გარემოცვის უახლოეს წევრს, რომელიც პირდაპირ დაკავშირებული იქნება მასთან? ხომ? სიუჟეტებში, ჟურნალისტების გამოსვლებში ხშირად მომისმენია, რომ გელა უძილაური იყო კილერი და ასეთი სახელით მოიხსენიება. ხა კილერი ვინ არის? კილერი არის ადამიანი, რომელიც სპეციალურად მოუძებნე და დავიქირავე რაღაც დანაშაული. კილერი ის კაცი თუა, ვინც რო დააკავებენ პირდაპირ ჩემთან მოვა, ამ შემთხვევაში თქვათ გიორგი ჯოხაძის დაცვის წევრია, ამას გულისხმობ. ანუ რატო შეიძლება ეს გაკეთდეს, ხო? მოდი სამართალს და ფაქტებს და ვთქვათ იურისტობას რომ თავი დავანებოთ. ანუ რა ხდება, ამას ვინ აკეთებს? ანუ პირი რომელიც ესით დაინტერესებული უნდა იყოს, რომ ყველანაირი კვალი წაშალოს საკუთარი საქმიანობის, ამას ამ საქმის კეთებას იწყებს იმით, რომ თავის გარემოცვის წევრს ავალებს დანაშაულის საქმის შესრულებას. კი ბატონო. ეს არის. ეხლა რაც შეეხება რა გველოდება წინ ამ დამტკიცებულებები რჩება გამოსახულებით. არიან თუ არა მოწმეები ისეთი სახის, რომელთა დაკითხვაც იქნება საინტერესო კიდევ უფრო მეტად ვიდრე ჩვენ აქამდე ვნახეთ. ნახეთ, დაცვის მხარე ასე უყურებს საკითხს, რომ ყველა მოწმე საინტერესოა და ყველა მოწმე მნიშვნელოვანია. ზოგიერთი მოწმე ჩვენი მხრიდან მცდელობაა პროცესებზე იმისა, რომ გამოვლინდეს, რომ ფაქტი როგორც ასეთი, ლევან ჯანგველაძის მკვლელობის ორგანიზება ძმები მიქაძეების მხრიდან არც ანგარებით და არც შეკვეთით და არც უმაგათოდ არ მომხდარა, ერთი რომ ეს დადასტურდეს და მეორე ის რომ პარალელურად გამოჩნდეს რა რეალური შანსი გაუშვა გამოძიებამ ხელიდან დაედგინა ამ დანაშაულის რეალური შემკვეთი. პარალელურად, ამიტომ ზოგიერთი მოწმე ამ ნაწილშია საინტერესო და მნიშვნელოვანი, ზოგიერთი მოწმე მეორეში. ახლა ზოგადად არის ისეთი მოწმეებიც, რომელიც ყველა კუთხით საინტერესოა, ვთქვათ, ადამიანები, რომელიც ასევე შემთხვევის ადგილას იყვნენ, ხო, ადამიანები, რომლებიც ვთქვათ, რაღაც ინფორმაციას აწვდიან, რომ რაღაც კვეთა შეიძლება პირობითად ვთქვათ ყოფილიყო, ერთ მოწმეზე არის ძირითადად საუბარი, წინასწარ ხა ამაზე ლაპარაკი ბუნებრივი არასასურველია, იმიტომ რომ ვნახოთ, პროკურატურა თავად გადაწყვეტს იმ 215 პირიდან, ვინც დასაკითხებთან სიაში ყავს მითითებული, ხა 215 ოღონდ ისე არ მინდა გაიგოს მსმენელმა და მაყურებელმა
მაცხოვრებელმა, რომ აი 215 მოწმე აძლევს ჩვენებას რაღაც საკითხზე. აქ თავმოყრა ხდება ექსპერტების, გამომძიებლების, ყველა ადამიანის, ვისაც კი სადღაც თქვათ კამერები, კი ბატონო, მაგალითად კამერა ჰქონდა სახლთან დამონტაჟებული და ეს კამერა ჭირდებოდა გამოძიებას და გამოართვა თქვათ კონკრეტულ პირს, ეს ადამიანიც ამ მაგრამ ეს არნიშნავს, რომ ასეთი მოწმეები გამოიკითხებიან, ხო? პროკურატურა 215 მოწმის გამოკითხვას ალბათ არანორმალურად დიდი დროს აიღებს. პროკურატურა დაამენეჯმენტებს ამ საკითხს, გამოცდილებით და პრაქტიკიდან გამომდინარე რომ გითხრათ, ამდენი მოწმე ალბათ არ დაიკითხება სასამართლოს ხდომაზე. ერთი საკითხი თუ თქვენ თქვათ შემხედრი კითხვა ამ წუთში არ არის, მინდა გაიმიჯნოს ერთმანეთისგან ძალიან და ეს ნაწილი ვახსენე კიდეც, მაგრამ კიდე ერთხელ გავიმეორო, თქვათ გიორგი მიქაძე ავიღოთ ცალკე როგორც ბრალდებული და დავით მიქაძე ავიღოთ ცალკე როგორც ბრალდებული. მიუხედავად იმისა, რომ ახლა მთელი ეს რა ვიცი, ალბათ 1 საათია ზუსტად მაგაზე ვსაუბრობთ, რომ ამ ბრალდების დადგენილებაში ორივესთან რა დაშვებებიც არის გაკეთებული, იმის მტკიცებულებები მართლა ბუნებრივი ობიექტურად არ არსებობს, მაგრამ კიდე მაინც ეს ორი კიდე მინდა გავყო ერთმანეთისგან და რატომ მინდა რომ გავყო, რომ აი თუ კი მაგალითისთვის დავით მიქაძესთან მიმართებით არსებობს ვთქვათ თაუერში, სასტუმრო თაუერში 15 თებერვალს დავით მიქაძის მისვლასთან დაკავშირებით ვიდეო ჩანაწერი, ხო? ეს სასტუმრო თაუერი იყო სასტუმრო, სადაც ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან დიდ დროს ატარებდა გიორგი ჯოხაძე. როგორც უკვე ვთქვით, გიორგი ჯოხაძის ახლო მეგობარი იყო დავით მიქაძე. ნუ მეგობარი ხო, არ ვიცი. მეგობარი. დავით მიქაძე სასტუმროში მიდის დაახლოებით 12 წუთის განმავლობაში, სადაც ისინი ღია ფოიეში ერთმანეთს ხვდებიან. იქ კამერებზე ჩანს, რომ სასტუმროს თანამშრომლები მოძრაობენ, დაცვის წევრები იქ არიან, მათ შორის მარტო არ არის მისული და 12 წუთიანი შეხვედრის მერე ვთქვათ უკან ბრუნდება. გიორგი მიქაძესთან მიმართებით, ანუ აი ჯერ ეს 12 წუთში დაორგანიზებული მკვლელობის რა ვთქვი, მაგრამ ეს ნაწილიც არ არსებობს. აი ობიექტურად ვერ აი მაგ შეხვედრასთან დაკავშირებით მოდით რომ დავაზუსტოთ პირველი ის რომ და რას გულისხმობთ რომ დავით მიქაძის გვარი შეიძლება ჩანდეს. იგულისხმება ის რომ ერთი თვით ადრე შემთხვევამდე, როდესაც დავით მიქაძე სასტუმროში ხვდება თავის მეგობარს გიორგი ჯოხაძეს. გიორგი მიქაძე ამ ნაწილში არ ჩანს ჩანაწერებზე, თუმცა ბრალში წერია, რომ ის უნდა ყოფილიყო წესი. შეხვედრაზე იყო, კი. ბრალში ისიც წერია, რომ აქ ასევე იმყოფებოდა გელაუძილაურიც. მაგრამ გელაუძილაურიც არ არის ამ კამერებზე. საქმეც მაგაშია. და ეს ჩემი შეფასება კი არ არის, რომ მე დავჯექი ვუყურე და გელაუძილაური ისიც რა გითხო გამიშთა, ის რითი მტკიცდება, რომ ამ შეხვედრაზე რაიმის ორგანიზება ხდებოდა. ხა თქვენ თქვით, რომ ფოიეში არის შეხვედრა. ფოიეს არის ღია სივრცე, სადაც უამრავი ადამიანი მოძრაობს, ხო? ხა ლოგიკურია ვიფიქროთ, რომ თუ ადამიანებს ასეთი განზრახვა აქვთ, რომ შეკვეთით მკვლელობა უნდა დააორგანიზონ, რა ვიცი, ღია სივრცეში აკეთებენ ამას 12 წუთის განმავლობაში? ძალიან კარგი კითხვა არის. თავის მხრივ მხოლოდ შეხვედრა ერთი კი არა, 100-იც რომ იყოს, 100 შეხვედრაც რომ იყოს, ცალკე აღებული არ ნიშნავს იმას, რომ ამ შეხვედრაზე აუცილებლად მკვლელობის ორგანიზება ხდებოდა. ამას დამატებით მტკიცებულება ჭირდება. თან საუბარი არის მეგობრების შეხვედრაზე. და თუ ბრალდების მხარე მე ვერ მიმტკიცებს იმას, რომ ამ შეხვედრაზე რაიმე მკვლელობასთან დაკავშირებული განიხილებოდა, ბუნებრივია, ვერანაირ ორგანიზებაზე ვერ ვისაუბრებთ, ხო? თუნდაც ფოიეში არ მომხდარიყო და ვთქვათ სიტყვაზე რაღაცა იზოლირებულ სივრცეში მოხდა, არ იყო ეგრე, მაგრამ ვთქვათ, იყო ეგეთი რაღაცა, ხო? ანუ რას ნიშნავს მე? ანუ რა მე და ჩემი მეგობარი ხო, ანუ საიდან ხონო მოდიოდეს ვარაუდი რომ აქ მართლაც რაღაცის იქნება ვინმე რაიმე საეჭვო მოისმინა ამ დროს. არაფერი, ამაზე მტკიცებულება წარმოდგენილი არ არის. ხო და ამ ყველაფრის პარალელურად მნიშვნელოვანია ისიც რომ გელაუძილაური, ანუ ნახეთ როგორი სურათია დახატული, მოდი რომ გავშალოთ და უფრო გასაგები იყოს. 15 თებერვალს მოხდა დიდი შეკრება. აი ესეა სურათი გამოყვანილი, რომ 15 თებერვალს მოხდა დიდი შეკრება სასტუმრო თაუერში და დიდს რატომ ვეძახი? ყველა პირი, ვინც დანაშაულში პროკურატურის აზრით იყო ჩართული, იყო იქ. იქ იყო გელაუძილაური, იქ იყო გიორგი ჯოხაძე, იქ იყო დავით მიქაძე და იქ იყო გიორგი მიქაძე. ამას ამბობს პროკურატურა. ამ ვიდეო ჩანაწერებში არც გელაუძილაური და არც გიორგი მიქაძე არსად არ ჩანს.
ხო? ანუ თუ ეს შეკრება იყო, მაშინ ეს ხალხიც აქ უნდა იყოს, ხო ასე? ანუ რეალურად ვიდეოზე ჩანს, რომ დავით მიქაძე მიდის თავის მეგობართან გიორგი ჯოხაძესთან. გუშინ სხვათა შორის დავკითხეთ გამომძიებელი, რომელმაც ესე იგი, გამოძიების დროს დაათვალიერა ეს ვიდეო ჩანაწერი და ვიდეო ჩანაწერში იცნო, რომ ეს პირი, ვინც შედის სასტუმროში და ხვდება გიორგი ჯოხაძეს, არის დავით მიქაძე. ახლა როგორც წესი, ასეთი დათვალიერებები შეიძლება მოხდეს საქმეში როგორც მტკიცებულება, მაგრამ მე ეს ობიექტურად უნდა გამყარდეს, თქვა ჰაბიტოსკოპიური ექსპერტიზის დასკვნით. იმიტომ არის დარგი შესაბამისი და იმიტომ არსებობს ექსპერტი, რომ ადამიანები საკუთარ თვალებს კი არ ენდობიან ამ დროს რაღაც სპეციალური პროგრამების გამოყენება ხდება და მოკლედ ზუსტად იდენტიფიცირდება, რომ ეს კონკრეტული ადამიანია. გამომძიება ხო, და პროკურატურას ამაზე ექსპერტიზა არ დაუნიშნავს, ანუ ენდო ამ გამომძიებელს, რომ ამ ვიდეოზე ნამდვილად დავით მიქაძეა გამოსახული. ხა ერთის მხრივ დაცვის მხარეს ეს სადაოდაც არ აქვს გახდილი, იმიტომ რომ დავით მიქაძე თვითონ ამბობს ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ მეგობართან იყო რეალურად მისული და განა ეს ამ ნაწილზე ალბათ არაფოლოდ ამდეს ახლა თუ მეგობრები რა თქმა უნდა და სხვაგანაც იქნებოდა ვთქვათ რაღაცა შეხვედრა. მაგრამ იცით რა არის, ანუ ბრალდების მოწმეს გუშინ რომ დაუსვით შეკითხვა, რომ თქვენ რომ ამოიცანით რომ ეს დავით მიქაძე იყო, მერე ვთქვათ ხომ არ დაგინიშნიათ ექსპერტიზა, რომ აი დადასტურებულიყო რომ ნამდვილად დავით მიქაძე, ანუ არ არის დანიშნული ეს ექსპერტიზა და რაღაცა ის იყო, რა ქვია, თითქოს გაოცებას იწვევდა ბრალდების მხარეში ეს კითხვები, იმიტომ რომ დადასტურებული გარემოება არის, რომ იყო მისული და ამას იმიტომ კი არ ვსვავთ ამ კითხვებს, რომ ვთქვათ არ იყო. ხო, სადაოდ კი არ ხვდით ამას. ეს მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ ვაჩვენოთ სასამართლოს რა ხარისხით არის ეს გამოძიება ნაწარმოები. იმიტომ რომ ის რომ დავით მიქაძე იყო იქ მისული სასტუმროში, ეს მან მერე თქვა თვეების მერე ერთ-ერთ ინტერვიუში. ანუ გამოძიება მე ხო თავიდან არ იცის, რომ სადაოდ ამას დავით მიქაძე არ გახდის ხვალ, რომ მე არ ვარ ამ ჩანაწერზე. გამიგეთ ხო რას გულისხმობ და შესაბამისად, ანუ როგორ შეიძლება დატოვო ეს საკითხი ღიად მხოლოდ ოპერის ჩვენების საფუძველზე, რომ კი შევხედე კამერებს, ოღონდ კამერების ხარისხი ეგეთი იდეალურიც არ არის და ამდენი ხნით კადრში დავით მიქაძე არ ჩანს, რომ რაღაცა მთლად კვლევა ჩაატარო და დასკვნა გამოიტანო. ესეც მნიშვნელოვანია. და ანუ ხარისხზე იყო აქ აქცენტი გაკეთებული, რომ ვისვენდობით, ანუ ოპერატიულმა თანამშრომელმა რომ თქვა, რომ კი კამერაზე დავით მიქაძეა, სადაც ფაქტობრივად პროფილში ჩანს ის ადამიანი. ეს არის ის ერთადერთი ეპიზოდი, რაზეც ამბობთ, რომ დავით მიქაძე ფიგურირებს ამ საქმეში. ფიგურირებს რა ვიდეოზე. ხო, ნუ ამას გულისხმობ, ეს არის. ხო და სხვათა შორის გუშინ ამ მოწმეს დაუსვით კითხვა იმაზე, რომ ამ ვიდეოებში ხომ არ იპოვა სადმე გიორგი მიქაძე. და მან თქვა, რომ ეძებდა ამას, იმიტომ რომ საინტერესო იყო გამოძიებისთვის ისიც ხომ არ იყო, მაგრამ ვერ აღმოაჩინა. ვერ აღმოაჩინა, იმიტომ რომ არ იყო, ბუნებრივია, ხო? ხო, აი ესე მიდის ეს პროცესი. მაშინ აი გიორგი მიქაძის შემთხვევაში, რომელიც პატიმრობაშია უკვე 5 თვეა, დავით მიქაძის შემთხვევაში გავიგეთ, რომ აი ეს, ნუ მაყურებელმა შეაფასოს და რაც მთავარია სასამართლომ შეაფასოს, შემდეგ ობიექტურად რამდენად წონადი არის ეს მტკიცებულება საერთოდ, მაგრამ მტკიცებულება ზოგადად რამდენად შეიძლება დაერქვას, მაგრამ აი ფორმალური საფუძველი რა არის გიორგი მიქაძის შემთხვევაში, რომ აი მოსამართლემ რამდენჯერმე გადაწყვიტა, რომ მას უნდა გაუხანგრძლივოს პატიმრობის ვადა. რაღაც ფორმალური საფუძველი ხო ჭირდება ამ ყველაფერს? მაგალითად ალბათ ის, რომ სასტუმრო ლუქსის ანძაზე გარკვეული პერიოდი ფიქსირდება. არ ვიცი, შეიძლება ისიც, რომ ამბასადორის ანძებზე აგერ 60 გვერდი იყო წარმოდგენილი, მაგრამ თურმე აღმოჩნდა, რომ რეალურად შინაარსობრივ ვერ გეტყვით. მე ვერ გეტყვით. ამ კითხვას მეც ვსვამ პროცესზე. ეხლა რა ვადა გვაქვს დარჩენილი? ზოგადად ბოლომდე რამდენი ხანი გაგრძელდება კიდევ ეს? კი ბატონო, ზოგადად ვადა დარჩენილი არის მაისის თვემდე მაქსიმუმ, მაგრამ სასამართლომ ძალიან მკაცრად და დროის მენეჯმენტის მაღალი სტანდარტის ჩვენებით გაგვიწერა პროცესები. მუშაობთ ფაქტობრივად ყოველ მეორე დღეს არის პროცესი ჩანიშნული და მონახაზი არის, რომ 3 აპრილს უნდა გამოცხადდეს საბოლოო გადაწყვეტილება, რაც ძალიან დიდი იმედი მაქვს იმ ყველაფრის გათვალისწინებით, რაზეც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, ეს იქნება გამომართლებელი განაჩენი, იმიტომ რომ თენგო აი გულწრფელად რო გითხრათ, სამართლებრივ სახელმწიფოში,
სამართლებრივ სახელმწიფოში, რაზეც ჩვენ გვაქვს პრეტენზია, ხო? რა არის სამართლებრივი სახელმწიფო? სახელმწიფო, სადაც სახელმწიფო შეზღუდულია ადამიანის უფლებებით, ხო? და მოქმედი სამართლით. ამ შემთხვევაში ადამიანის უფლებები არის ის, რომ არ გასამართლდე მტკიცებულებების გარეშე. სამართლებრივ სახელმწიფოში ამ ტიპის მტკიცებულებებით, ამ მუხლზე ადამიანების მიმართ გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანა უბრალოდ საშიში პრეცედენტია. აი ეს არის არა მხოლოდ ამ ადამიანებისთვის, არამედ პერსონალური ტრაგედია, არამედ საზოგადოებისთვის ეს არის ძალიან საშიში პრეცედენტი. კი ბატონო, ესე იგი, ინტენსიური ორი თვეზე ცოტა ნაკლები პერიოდი გველოდება წინ, გისურვებთ წარმატებებს და იმედს ვიტოვებთ, რომ მართლაც ობიექტურად მოხდება ამ საქმის გამოძიება და სასამართლოს მხრიდან ამ გარემოებების შეფასება. შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ გიორგი და დავით მიკაძების ადვოკატი შორენა ნიკაბაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობას მოგახსენებთ და დაგემშვიდობებით, კარგად წანდებოდეთ. დიდი მადლობა, ნახვამდის.